მშვიდობისა, ეს არის ქრონიკა 8-ზე. მე თეა სიჭინავა ვარ. ერთად შევაჯამოთ დღისა და კვირის მთავარი თემები, გამოშვებაში თქვენ ნახავთ. ხორავის ქუჩის საქმე და პარლამენტის საგამოძიებო კომისია. თქვენ შეგიძლიათ ძალიან ცლად შეაფასოთ, მათ შორის ნეგატიურად კომისიის მუშაობა, მაგრამ მე კონკრეტული კითხვა. გავაგრძელეთ კომისიის მუშაობის შესწავლელი კომისია დაგჭირდეს შეიძლება. ორთვენახევარში დავადგინეთ და ისეთი გაერმოება, რომელიც მერვე თვეს დაადგინა გამოძიება. დიდი სიამოვნებით მოგიწევთ ჩვენთან, თუნდაც ეფექტურად იძიებთ საქმეებს გამოძიებლად. რა შედეგი აქვს კომისიის ორთვიან მუშაობას? ახალი გარემოებები და ხარვეზები გამოძიების პროცესში. ქრონიკის სტუმრები არიან სერგი კაპანაძე, მამუკა მდინარაძე. რატომ გადადგა ნინო გვენეტაძე? ეს არის სასამართლოში დარჩენილი გაბატონებული დაჯგუფება და მისი გავლენა. ეს არის კიდევ ერთხელ მცდელობა იმის, რომ რაღაცა პოლიტიკურ ჭრილში გადაიტანონ სასამართლოში მიმდინარე მოვლენები. მე აბსოლუტურად გამოვიცხავ, რომ ქალბატონი ნინოს გადაწყვეტილება უკავშირდებოდეს რაიმე შიდა პროცესებს. ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესება თუ ზეწოლა უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეზე. რა ხდება სასამართლო სისტემაში? ნაზი ჯანეზაშვილი და დიმიტრი გვრიტიშვილი ქრონიკაში. ერთი ადამიანი დაიღუპა და 12 დაშავდა ცენტრალურ ავტომაგისტრალზე სოფელ ფერმასთან მომხდარი ავტოსაგზაო შემთხვევისას. სამგზავრო ავტობუსი ტრაილერს შეეჯახა, ის ახალციხიდან თბილისის მიმართულებით მოძრაობდა. მომხდარის დეტალები ჯერჯერობით უცნობია. არ მოდიოდა სწრაფად, არაფერი მშვენივრად მოდიოდა. ჟურნალს კითხულობდი და უცებ დაბნელდა. ხმაური, ისეთი ხმაური იყო, რომ რა ვიცი და აღმოჩნდით აი აქ. ბავშვები, ტყუპები, ერთს მუხლი აქვს მოტეხილი, გოგოს შუბლი აქვს გადახილი, სავანტყოფოში არიან გადასვლელი. რა მოხდა ნამდვილად არ ვიცი. ცხვირი დავარტყი და ჩანჩქერივით მდიოდა სისხლი და ასე ამოვჩდი ასე. არიან დაშავებულები, მაგრამ არ ვიცი რამდენი. გარდაცვლილიც უნდა იყოს. ნორმალურად როგორც მაგისტრალზე მოძრაობა, აი ჩვეულებრივ მოძრაობდა, რა ვიცი, უბრალოდ ძალიან უცებ შევაკეთეთ ისე რომ ვერც მოვასწარით გააზრება. ძალიან უცებ მოხდა ყველაფერი. თორპლი იყო, ერთი ადამიანი გარდაიცვალა და დანარჩენები წაიყვანეს უკვე. ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად დაშავებული 12 ადამიანი მცხეთის საავადმყოფოებში გადაიყვანეს. დაშავებულთაგან 2 ბავშვია. ექიმების განცხადებით მათ სიცოცხლის საფრთხე არ ემუქრება. უმეტესობას სხეულის სხვადასხვა სახის დაზიანებები აღენიშნება. დაშავებულები ადგილზე მოინახულა საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრის დირექტორმა. ჯამში არის კლინიკებში შესული 6 არასრულწლოვანი და 7 მოზრდილი. მათ შორის 4-ის მდგომარეობა არის საშუალო სიმძიმის და მათგან ერთ პაციენტს უტარდება ოპერაცია. ეხლა მიმდინარეობს. დანარჩენი პაციენტების მდგომარეობა, 9 პაციენტის მდგომარეობა არის მსუბუქი. მიმდინარეობს დინამიკაში დაკვირვება და ალბათ სავარაუდოდ 24 საათის შემდგომ გაიწერებიან ბინაზე. ასევე ავტოავარიის შემთხვევის ადგილზე ჩვენმა ბრიგადებმა დამატებით მოემსახურեն 10 პაციენტს, რომელთაც შემდგომ არ დაჭირდათ ჰოსპიტალიზაცია. მოყვანილი იქნა 2 ქალბატონი, რომელსაც აღენიშნება ქალატვინის დახურული ტრავმების, ქვედა კიდურების მრავლობითი მოტეხილობა, გულკერდის დახურული ტრავმები. ამჟამად მათი მდგომარეობა სტაბილურად მძიმე არის, განაგრძობს მკურნალობას ჰოსპიტალის კლინიკაში. უტარდებათ შესაბამისი კვლევები, ხორციელდება დინამიკაში დაკვირვება. ბავშვების მდგომარეობა შედარებით ნორმალურია, სტაბილურია ყველას მდგომარეობა. კრიტიკული მდგომარეობა, მართლაც სუნთქვაზეა ორივე, ერთ რეანიმაციულ განყოფილებაშია და ugრძელდება კვლევები, მეორე საოპერაციოშია და უტარდება გადაუდებელი ოპერაცია სასიცოცხლო ჩვენებით. ზუსტად ერთი თვე დარჩა ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის თაობაზე შექმნილი საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის მუშაობის დასრულებამდე. ერთ თვეში კომისიამ ბიუროს დასკვნა უნდა წარუდგინოს. მანამდე კი უკვე 2 თვეას ხდომებსა თუ გამოკითხვებზე იბარებენ როგორც მინისტრებსა და ძალოვანებს, ისე ჩხუბში მონაწილე არასრულწლოვნებს. ამ დრომდე კომისიამ 70-ზე მეტი პირდაპირ თუ ირიბი მოწვე გამოკითხა. აქედან 60-მდე არასრულწლოვანია. დღეს გამოკითხვის მორიგი რაუნდი იყო, სადაც 4 მოზარდი დაიბარეს. მათ შორის ერთი ისეთიც, რომელიც გამოძიების პირველ ეტაპზე სამართალდამცველებს არც კი დაუკითხავთ. რაც შეეხება დანარჩენ 3-ს, ისინი უშუალოდ ჩხუბის მონაწილეები იყვნენ. მარიამ ქართველიშვილი მუშაობს დილიდან ამ თემაზე, ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. მარიამ, რაიმე ახალი ხომ არ გავარკვიეთ გახმაურებულ საქმეზე?
დიახ, 4 არასრულწლოვნის გამოკითხვის შემდეგ საგამოძიებო კომისიას საქმის ახალ დეტალებს და ინფორმაცია არ მიუღია კომისიის წევრების განცხადებით მოზარდებმა ნაწილობრივ დაადასტურეს საქმეში უკვე გამოვლენილი ახალი გარემოებები. უნდა ითქვას, რომ არასრულწლოვნები, როგორც ჩანს, ისევე როგორც საგამოძიებო უწყებას, ასევე საგამოძიებო კომისიას ამომწურავად არ აწვდიან იმ ინფორმაციას, რომელიც მათ აქვთ იმის შესახებ თუ რა დაინახეს 1 დეკემბერს ხორავას ქუჩაზე სისხლიანი გარჩევის დროს. ვინაიდან როგორც თავად საგამოძიებო კომისიის წევრები ღიად ამბობენ ჩვენთან, მათ რჩებათ შთაბეჭდილება, რომ თვითმხილველმა მოწმეებმა გაცილებით მეტი იციან ვიდრე ყვებიან. არასრულწლოვნების ნაწილი ვერ ახერხებს სრულად აღიდგინოს და სრულად უპასუხოს დასმულ შეკითხვებს იმ გარემოებების შესახებ, რომელსაც ადგილი ჰქონდა 8 თვის უკან და ზოგიერთი მათგანი პირდაპირ მიუთითებს, რომ თუ კი ამ გარემოებებზე მათ საუბარი მოუწევდათ პირველივე დღეებში დანაშაულის მოხდენის შემდგომ ისინი შეძლებდნენ უფრო მეტი ინფორმაციის მიწოდებას გამოძიებისთვის. რა თქმა უნდა, არის შემთხვევები, როდესაც ჩვენ გვჩება სტრეჩილება, რომ არასრულწლოვნებმა და სხვა პიროვნებმა ფიგურანტებმაც იციან უფრო მეტი და ნაკლები ინფორმაციას აწვდიან კომისიას. ამიტომ ამ ყველაფერს რა თქმა უნდა შევაჯერებთ და შევაფასებთ საბოლოო დასკვნაში. მოშოვანი იყო კომისიას გამოეკითხა ყველა არასრულწლოვანი და არ დაეშვა იგივე შეცდომა, რაც თავის დროზე გამოძიებამ დაუშვა, როდესაც პირველ ეტაპზე არ გამოკითხა ყველა ფიგურანტი, რამაც შეუძლებელი გახადა მთლიანი ჭეშმარიტების დადგენა. ჩვენ ერთი მხრივ გავაკეთებთ შემაჯამებელ დასკვნას გამოძიებისში არსებულ სერიოზულ ჩავარდნებზე, სერიოზულ პრობლემებზე, რომელმაც სამწუხაროდ პირდაპირი გავლენა იქონია იმ შედეგზე, რომ დღეს ძალიან ბევრი პასუხგაუცემელი შეკითხვა გაქვს და ბუნდოვანი გარემოება გვაქვს ამ საქმესთან დაკავშირებით. შევაფასებთ მინისტრიდან და მთავარი პროკურორიდან დაწყებული რიგითი გამოძიებლით დამთავრებული თითოეული მათგანის სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხს და ასევე რა თქმა უნდა გავცემთ რეკომენდაციებს სამომავლო ქმედებების შესახებ. დღევანდელი გამოკითხვები ნაკლებად ველოდებით გარკვეულ სიახლეებს, თუმცა მაინც იმიტომ რომ ესეა შედგენილი იყო და ფიქრობთ მაინც ყველა უნდა გამოკითხეთ გარკვეული დეტალები ალბათ დაზუსტებული იქნა. ანალიზს ვაკეთებთ იმ ფაქტობრივ ინფორმაციით, რომელსაც თითოეული ეს ადამიანი გვაძლევს და ვცდილობთ რომ ეს გამოვიყენოთ და თანხმედრაში თუ არის ან არ არის რაღაც გარკვეული ჩვენებები, ესენი დავაზუსტოთ. სადაც არ არის თანხმედრაში, მაშინ ეჭვი-გვიჭდება რომ ვიღაცა რომელიღაცა იტყვება, სადაც არის თანხმედრაში, ეს პრინციპში გამოდის რომ რაღაცა ფაქტობრივი რეალობას ვადგენთ. ამიტომ ძალიან სუბიექტური შეფასებებისგან თავს ვიკავებთ. დღეს გვაქვს მასალა საკმაოდ ბევრი იმისთვის რომ შევადაროთ როგორც საქმეში არსებულ მასალებს, ისევე ზოგადად ინფორმაციას, რომელიც გვაქვს და გავაკეთებთ გარკვეული დასკვნები, ანალიზი და მე შემდგომში დასკვნები. დეტალურადაც ავხსნათ იმას, თუ როგორ აპროცესები მიმდინარეობდა, როგორ მიმდინარეობდა თვითონ კომისიის მუშაობა და ასევე იქნება ზოგადი ძალიან სისტემურ ხედვებზე საუბარი, საგამოძიებო სისტემაში, განათლების სისტემაში, სასკოლო სისტემაში, სასკოლო უსაფრთხოებაში და ასე შემდეგ და ალბათ იქნება გარკვეული ცალკეულ საკითხებზე, რომელიც კომისიის წევრების მოსაზრებებით იქნება ჩამოყალიბებული როგორც ან ხარვეზე, ან გადასტომა, ან ასე შემდეგ. კომისია მოწმეების ძირითადი ნაწილის გამოკითხვა, როგორც მოისმინეთ, უკვე დაასრულა. ორშაბათს კომისიის წევრები სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში შევლენ, სადაც დანაშაულის დაფარვაში ბრალდებულებს გამოკითხავენ. ამის შემდეგ კი საგამოძიებო კომისიის 17 წევრი ერთობლივად შეუდგება საბოლოო დასკვნის მომზადებას. წინასწარ არის ცნობილი, რომ საბოლოო დასკვნაში საუბარი იქნება როგორც გამოძიების ხარვეზებზე, ასევე რეზონანსული საქმის ახალ დეტალებზეც. მადლობა მარიამ, ეს მარიამ ქართველიშვილი იყო. ხორავას ქუჩის მკვლელობის საქმეზე კომისიის შეხვედრა გუშინაც გაიმართა პარლამენტში კანონმდებლების კითხვებს. შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია და ყოფილი მთავარი პროკურორი ირაკლი შოთაძე პასუხობდნენ. რამდენადაც ხანგრძლივი იყო მათ მიმართ კომისიის წევრთა ინტერესი, იმდენად ხანმოკლე აღმოჩნდა კიდევ ერთი მიწვეული მინისტრის თია წულუკიანის სტუმრობა. ასეა თუ ისე კომისიის მუშაობა დასასრულს უახლოვდება და ჩვენ უკვე პირველი დასკვნების გაკეთების შესაძლებლობაც გვაქვს. ამ თემაზე ახლა ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. ჩვენი პირველი სტუმარია სერგი კაპანაძე, კომისიის თავმჯდომარე. საღამოშტობისა ბატონო სერგი, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. როგორც უკვე აღნიშნეთ, რამდენიმე გზის მადლობა თქვენ. რამდენჯერ უკვე აღნიშნეთ, რომ უკვე დასასრულს უახლოვდება კომისიის მუშაობა, ველოდებით დასკვნას, რომელიც ერთ თვეში გამოგვხდება თუ არ ვცდები, მაგრამ მე რა თქმა უნდა კონკრეტულ დეტალებზე არ გთხოვთ ახლა ისაუბროთ, ესე საჯაროდ, მაგრამ ზოგადად რომ ვთქვათ, გამოიკვეთა თუ არა ამ 2 თვის განმავლობაში ისეთი ხარვეზი, რამაც საბოლოოდ სასამართლოს გადაწყვეტილებაზე გავლენა იქონია. ამ საქმეში ჩვენ რამდენიმე ხარვეზი ბუნებრივია გამოვკვეთეთ. მოდი აქედან დავიწყოთ, რომ ჩვენ რამდენიმე ამოცანა გვქონდა, როდესაც ვიწყებდით
მუშაობას დაახლოებით თვენახევრის 2 თვის წინ. პირველ რიგში ამოცანა იყო, რომ საქმის დეტალებს გავცნობოდით მაქსიმალურად ჩვენ თვითონ კომისიის წევრები და გვენახა საქმის მასალებიდან გამომდინარე რა დასკვნების გაკეთება შეიძლებოდა და ჩვენ ოდესაც საქმის მასალებს გავეცანეთ, ყისიერად დავდეთ 2 რეკომენდაცია გამომდინარე ჩვენს ხელთ არსებული მასალებიდან და ინფორმაციიდან. ერთი ეხებოდა კონკრეტული პიროვნების მიმართ სამართლებრივი დევნის დაწყებას, მეორე ეხებოდა ცალკე გამოძიების წარმოებას ერთ-ერთი მოზარდის დაჭრაზე, რაც აქამდე არ მომხდარა. ეს იყო პირველი ამოცანა. მირზა სუბელიანი პირველი რო შევახსავნოთ მაყურებელს, მირზა სუბელიანთან დაკავშირებით იყო პირველი რეკომენდაცია? არა, პირველი რეკომენდაცია იყო კონკრეტულ ახლა უკვე სრულწლოვანთან ემკასთან მიმართებაში და მეორე რეკომენდაცია ეხებოდა ასევე ერთ-ერთი არასრულწლოვანის დაჭრის ფაქტს, რომელზეც გამოძიება პრაქტიკულად დაწყებული არ იყო. ეს იყო 2 რეკომენდაცია მყისიერად. ამის შემდეგ შემოხვდა მეორე ამოცანა. მეორე ამოცანა იყო ერთის მხრივ ჩვენ თვითონ შეხვედრა კომისიის წევრების მოწმეებთან და მტკიცებულებების მოგროვება ჩვენს მიერ და მეორეს მხრივ მოსმენა შინაგან საქმეთა სამინისტროს და მთავარი პროკურატურის წარმომადგენლებისა, მთელი ვერტიკალისა დაწყებული უშუალო გამომძიებლები და პროკურორები, დასრულებული მინისტრები და ყოფილი ხელმძღვანელები. და ჩვენ ამ ამოცანასაც ბუნებრივია გავართვით თავი და ამასთანავე ჩვენი ამოცანა იყო, რომ ამ საქმის დეტალები რაც შეიძლებოდა, რაც კანონით არის გათვალისწინებული, ასევე გამხდარიყო ხელმისაწვდომის საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ ამ კომისიის საქმიანობის ერთ-ერთი უმთავრესი ნაწილი არის საჯაროობა, იმიტომ რომ ჩვენ ანგარიშვალდებული ვართ პარლამენტი, როგორც პარლამენტი ანგარიშვალდებული ვართ საზოგადოების წინაშე. ეხლა ჩვენ წინაშე არის მესამე ამოცანა, მესამე ამოცანა არის ჩვენს ხელთ არსებული ყველა ინფორმაციის, რომელიც სხვადასხვა გზით მივიღეთ, ამ ყველაფრის გაანალიზება და კონკრეტული რეკომენდაციების დადება უკვე დასკვნაში, რომელიც ძალიან მალე იქნება გამოქვეყნებული. ამ დასკვნაში იქნება რამდენიმე მიმართულება. პირველი ბუნებრივია შეეხება დეტალებს და მათ შორის იქნება საუბარი ახალ გარემოებებზე, რომლებიც ჩვენ გამოვკვეთეთ გუშინ შინაგან საქმეთა მინისტრს პირდაპირ ვიტყვი, ეყო თავხედობა და გითხრა რომ აიო თქვენო რა გააკეთეთო და რა გამოვკვეთეთო ამ თვენახევარშიო, ის ახალი გარემოებები, რომლებიც ჩვენ გამოვკვეთეთ თვენახევარში, შინაგან საქმეთა სამინისტრო ამას სიკულევდა დაახლოებით 6-7 თვე. და მოწმეების ნაწილი, რომელიც ჩვენ ახლა გამოვკვეთეთ, საერთოდ არ გამოუკითხავს დეკემბერში. მაშინ, როდესაც ხელკვალზე უნდა გახსნილიყო ეს ყველაფერი. და სამწუხაროა, რომ ამისი პოლიტიკური თავხედობა ეყო მინისტრს გუშინ და ამაზე გვესაუბრა იქ ასაღაც მედიდური ტონით. ეს ერთი, ანუ ჩვენ თვითონ გამოვკვეთეთ კონკრეტული გარემოებები და ეს ბუნებრივია იქნება ასახული ჩვენს მოხსენებაში. მაგრამ მეორე ეს არის კონკრეტული ანალიზი იმისა, რა საგამოძიებო მოქმედებები არ ჩატარებულა, რასაც შეეძლო გავლენა მოეხდინა შემდეგ საბოლოო შედეგზე. აი თქვენი კითხვა მაგაში მდგომარეობდა როგორც მესმის, რა დადგინდა ისეთი, რამაც შეიძლება თავდაყირა დააყენოს საქმე. ძალიან ბევრი რამე. დიახ. ძალიან ბევრი რამე ჩვენ გუშინ ამაზე გქონდა სწორედ საუბარი. ჩვენ გუშინ ვისაუბრეთ ყოფილ თავარ პროკურორთან და შინაგან საქმეთა მინისტრთან უამრავ დარღვევაზე, რომელიც ჩვენ გამოვავლინეთ. უამრავ არ ჩატარებულ საგამოძიებო ღონისძიებაზე, რომელსაც შეეძლო ჰქონოდა უმნიშვნელოვანესი გავლენა იმაზე, თუ როგორ წარიმართებოდა ეს გამოძიება. 4 დეკემბერს შინაგან საქმეთა მინისტრი გამოვიდა და ყველას ამცნო ახარა, რომ ყველა ფიგურანტი იყო გამოვლენილი და არ არის ეს ასე და ყველამ კარგად გაიგო მათ შორის სასამართლო გადაწყვეტილების შედეგად, რომ ეს ასე არ არის და არიან ადამიანები, რომლებიც არიან ფიგურანტები და რომლებიც საერთოდ დაკავებულები დღეს არ არიან. და ამისი კიდევ ერთხელ ვიტყოდი, პოლიტიკური თავხედობა 4 დეკემბერს იყო შინაგან საქმეთა მინისტრს და მან გამოუცხადა ყველას, რომ ყველაფერი ხდებოდა ისე როგორც საჭირო იყო და ყველა იყო გამოვლენილი. ამას მე მოყვა, აი ერთი წამი დავასრულებ, ზუსტად 30 წამში დავასრულებ. ამას შემდეგ მოყვა ის, რომ საგამოძიებო მოქმედებები მთელი რიგი მიმართულებით არ ჩატარებულა, მოწმეები არ დაკითხულა დაახლოებით 8-10 დღის განმავლობაში. ეს არის მარტო ერთი პატარა კომპონენტი. აქ არის საუბარი უამრავ სხვა დარღვევაზე. ჩვენ გუშინ იმაზეც გქონდა საუბარი, მაგალითად მირზა სუბელიანი, რომლის მონაწილეობა ამ საქმეში ჩანს ეგრევე პირველივე დღეებიდან, ჩვენ ძალიან კარგად დავინახეთ, რომ მის მიმართ არანაირი ღონისძიება არ გატარებულა, საერთოდ არც კი დაუკითხავთ ის. არა თუ არ დაუკითხავთ, საქმეებში ფიგურირებდა კონკრეტულ ვიდეოზე, რომელიც საქმის მასალებში იყო. თუმცა ბატონო სერგი, თავად შინაგან საქმეთა სამინისტრო მოახდინა, ხო, შემდეგ უკვე რეაგირება მირზა სუბელიანთან დაკავშირებით, თქვენ თვითონვე გამისწორეთ, სულ ცოტა ხნის წინ შენიშვნა კომისიის მუშაობამდე მოხდა ამასთან დაკავშირებით რეაგირება შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან. მაგრამ ჩემი კითხვა ეხლა ცოტა სხვანაირად მინდა დავსვა. თქვენ თქვით, რომ გქონდათ შენიშვნები, გააქვთ შენიშვნები იმ
ხარვეზებზე, რომელიც ჩატარდა საგამოძიებო პროცესის დროს, მაგრამ შემხედრი შენიშვნები ჰქონდა შინაგან საქმეთა მინისტრს გუშინ კომისიის მუშაობასთან დაკავშირებით, რომ თქვენ არ მოიწვიეთ სხდომაზე კონკრეტულად ის ადამიანები, ის გამომძიებლები, ის თანამდებობის პირობები, რომელთაც უშუალო შემხებლობა ჰქონდათ საგამოძიებო პროცესთან. დღესაც არ იღებთ ამ შენიშვნას შინაგან საქმეთა მინისტრისგან? რა თქმა უნდა, არ ვიღებ. უბრალოდ არასწორი არის და აქ ორი რამე შეიძლება ხდებოდეს. ერთი შეიძლება ხდებოდეს ის, რომ ეს არის უბრალოდ არაკომპეტენტური განცხადება, არ იცის შინაგან საქმეთა მინისტრმა, ან მეორე არის, რომ ასე უბნებიან შიგნით. და ახლა მე გეტყვით რეალურად რა მოხდა. ჩვენ მოვიწვიეთ საგამოძიებო ჯგუფის ხელმძღვანელი ადამიანი, რომელიც უშუალოდ ყველა ამ საგამოძიებო ქმედებაში იყო ჩართული. კონკრეტული ადამიანების რაოდენობა, რომელიც საგამოძიებო ქმედებას ატარებდნენ, იქ არის 2 და 3 კი არა, 10 და 15. კომისიას შეუძლებელია, რომ კომისიამ 15 გამომძიებელი, რომელსაც რაღაც 3 საგამოძიებო ქმედება აქვს, შეიძლება ჩატარებული, ისინი ყველა აქ მოიწვიეს. ჩვენ მოვიწვიეთ ის ადამიანი, რომელიც ამ ყველაფრის საქმის კურსში იყო და კურირებდა ამ ჯგუფს და მოვიწვიეთ შემდეგ ვერტიკალზე მის ზემოთ ყოფილი ყველა ადამიანი, ყველა მიმართულებით. და როგორ გამოიჩინეს მათ თავი ბრჭყალებში გამოიჩინეს, ყველამ კარგად ვნახეთ. სამარცხვინო გამოსვლები იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებს. პირდაპირ გეუბნებით, სამარცხვინო მემრცხვენო და მათ მაგივრად. შინაგან საქმეთა მინისტრი გამოდის და ამით იმართლებს როგორ ჩანს თავს, რომ ეს ხალხი იყო არაკომპეტენტური ხალხი თუ იყო. რატო არის ეს არაკომპეტენტური ხალხი შინაგან საქმეთა სამინისტროს? ბატონ სერგი, თქვენ თქვით, რომ ყველა ის ადამიანი გამოკითხეთ და დაიბარეთ სხდომაზე, რომელსაც უშუალო შემხებლობა ჰქონდა ამ საქმესთან დაკავშირებით და იყო პასუხისმგებელი. იუსტიციის მინისტრი რა ნიშნით მოხდა დასაკითხთა სიაში? უმრავლესობას ჰქონდა ესეთი პრეტენზია, რომ იუსტიციის მინისტრს საპროცედურო ზედამხედველობის ფუნქციაც კი არ გააჩნია ამ საქმეზე, შესაბამისად გაურკვეველია, რატომ მოხდა ეგ სიაში. სწორი კითხვა არის ძალიან. სწორი კითხვა არის, იუსტიციის მინისტრი მოხდა ერთადერთი მარტივი მიზეზის გამო. იუსტიციის მინისტრი იყო ის ადამიანი, რომელმაც თავის დროზე პასუხისმგებლობა აიღო ბატონი შოთაძის მიერ ამ თანამდებობის დაკავებაზე, მთავარი პროკურორის თანამდებობის დაკავებაზე, ეს ერთი და მეორე, ოღონდ ამის მერე წესები შეიცვალა, იცით თქვენ კარგად და დღესდღეობით არ ახორციელებს არანაირ ხელმძღვანელობას, თუმცა მას შემდეგ რაც შოთაძე გადადგა და გადადგა სამართლიანად, მინდა ხაზი გაუსვა, მიუხედავად იმისა, რომ თვითონ როგორც ჩანს გუშინ ამასთან დაკავშირებით მაინც და დიდი სინანული არ ეთყობოდა, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ შოთაძე გადადგა, იუსტიციის მინისტრს კიდევ ერთხელ ვამბობ, იგივე სიტყვებს გავიმეორებ, იყო ასევე პოლიტიკური სითავხედე და მან ბოლომდე მხარი დაუჭირა ყოფილ მთავარ პროკურორს, რომლის ხელმძღვანელობით ხდებოდა ყველაფერი ის, რაც ჩვენ ამ ბოლო კვირების განმავლობაში მოვისმინეთ და ჩვენ ამიტომ რეალურად გქონდა ორი კითხვა იუსტიციის მინისტრს და ორივე დავაჟღერეთ გუშინ. პირველი ეს იყო მის შემხებლობა მირზა სუბელიანთან და მეორე ეს იყო ისევ ეთანხმებოდა თუ არა იმ ჩემი აზრით პოლიტიკურად სამარცხვინო განცხადებას, რომელიც მან გააკეთა მას მერე რაც სუბელიანი ბატონ სერგი, ბოლო კითხვა უნდა დაგესვა. შოთაძე გადადგა. და მან დაადასტურა ეს და თქვა რომ ის ისევ ეთანხმება. ამიტომ არაფერი მეტი კითხვა ჩვენ ხალბატონ თია წულუკიანთან ამის მერე არ გაგვაშლა და მე მესმის რომ მაყურებელს შეიძლება ქონდა მოლოდინი განსაკუთრებით პოლიტიკური დებატების, ყურების, გამოცდილებიდან გამომდინარე, რომ იქ შეიძლება წასულიყო პოლიტიკური დისკუსია სხვა თემებზე. ეს არის საგამოძიებო კომისია და ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ თია წულუკიანთან ფუნდამენტური უამრავი განსხვავება გვაქვს. ამ კომისიის ფარგლებში ამ საკითხს ბუნებრივია ვერ დავაყენებთ. მარტო ის კითხვები დაისვა, რომელსაც ჰქონდა უშუალო შემხებლობა ხორავას საქმეს. ბატონ სერგი, ითქვა რომ არასრულწლოვანები არა მარტო გამაძიებასთან, არამედ კომისიასთანაც საკმაოდ ფრთხილად თანამშრომლობენ და ჭირს მათგან კონკრეტულად გამოძიებას ამ საქმეზე რაიმე დამატებითი ინფორმაციის მიღება. ფიქრობთ რომ ეს საკითხი მართლაც არის დღეს ერთ-ერთი სერიოზული და ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა ამ საქმესთან დაკავშირებით არასრულწლოვნების თანამშრომლობა გამოძიებასთან? ძალიან კარგი კითხვაა. გამოწვევა ბუნებრივი არის, ოღონდ თავარი გამოწვევა რამდენად არის მე არა ვარ დარწმუნებული და ხოდაშორის ის რომ ამ მდგომარეობამდე მოვედით, არის პირდაპირ დამსახურება იმ საგამოძიებო მოქმედებების თუ არ ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების, რომელიც დეკემბერში ხდებოდა თუ არ ხდებოდა. აი მაგალითს მოგიყვანთ. ის რომ ნაწილი მოზარდების არ თანამშრომლობდა, ეს პრობლემა შეიძლება მარტივად ყოფილიყო მოგვარებული. მათ შორის მათი საკომუნიკაციო საშუალებების ლეგიტიმურად ამოღებით. იქნებოდა ეს ტელეფონები თუ სხვა საკომუნიკაციო საშუალებები. მათ შორის მიმოწერის შემოწმებით, რომელშიც უმნიშვნელოვანესი მოტივი განზრახვა შეიძლება გამოჩენილიყო. ეს არ გააკეთა მაშინ შინაგან საქმეთა სამინისტრო. შეიძლებოდა მათი დასმა მოსმენაზე, ასე ვთქვათ, ანუ ლეგიტიმურად ესეც გამართლებული ქმედება არის ასეთ შემთხვევაში. ეს მაშინ არ გააკეთა შინაგან საქმეთა სამინისტრო. არც ერთი მათგანის მიმართ თუ ის ხედავდა, რომ სრულჩვენებებს იძლეოდნენ მოზარდები, არ ყოფილა მცდელობაც კი, რომ სრულჩვენების გამო ან სრულდასმენის გამო მათ მიმართ რაიმე ლეგიტიმური ნაბიჯები ყოფილიყო გადადგმული. არც ერთის მიმართ. ეხლა უკაცრავდა 7 თვის თავზე რომ ვიღა გვესმის წუწუნი შინაგან საქმეთა სამინისტროდან რომ არ იქა მოზარდები არ თანამშრომლობენო, ამას მე ვერ მივიღებ მათგან. ხო, არ თანამშრომლობდნენ ალბათ, მაგრამ მათ შორის იმის გამო არ თანამშრომლობდნენ, რომ აი ასეთი დამოკიდებულება გააჩნდა
შინაგან საქმეთა სამინისტროს ამ საკითხის მიმართ. ამიტომ, მაგრამ რაც შეეხება ჩვენ გამოცდილებას, მაინც გეტყვით, ჩვენ ამ მოზარდებისგან მივიღეთ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ინფორმაცია და მათ შორის მინდა ამას ხაზი გაუსვა, მნიშვნელოვანი ინფორმაცია მივიღეთ იმ მოზარდებისგან, რომლებიც ან საერთოდ არ ყოფილან გამოკითხული დეკემბერში, ხაზს უსვამს საერთოდ არ ყოფილან გამოკითხული. მეცაც გეტყვით, არათუ გამოკითხული არ ყოფილან, იდენტიფიცირებული არ იყო ნაწილი ამ მოზარდების. ეხლა გესმით ხო რა ხელა პრობლემაზეა საუბარი? კი, გვესმის. სუმაზე კამერაზე არის კონკრეტული მოზარდი და აწერია რომ არის ვიღაც მეგობარი, იდენტიფიცირებული არ არის და ამ დროს ამ ადამიანებს გააჩნიათ კონკრეტული ინფორმაცია და ნაწილი ამ მოზარდების გამოკითხული იყო აი პირდაპირ გეუბნებით ზედაპირულად. მათ შორის უმნიშვნელოვანესი კითხვები არ იყო მათ უნდა დასკვნას ამის ახალი ინფორმაციიდან გამომდინარე მაშინ არ იქნა ამოღებული. ხო არ მოითხოვა კომისიის მუშაობამ გაგრძელება თუ მაინც დასრულდება ეს გამოკითხების პროცესი? არა, კომისიის მუშაობა დასრულდება სექტემბრის დასაწყისში, როგორც ეს იყო გათვალისწინებული, მე არა ვარ მომხრე იმისა, რომ კომისიამ გაახანგრძლიოს თავისი მუშაობა. ამაზე დისკუსია ბუნებრივია, მაინც გვექნება კომისიის ფარგლებში, იმიტომ რომ ითვალისწინებს კანონმდებლობა გახანგრძლივებას, მაგრამ მე ვარ მომხრე, რომ ეს ჩვენ დასვლა მალევე გამოვცეთ და ასე ვთქვათ, დაუბრუნდეთ შემდეგ ჩვენს რეგულარულ საქმიანობას და აქ მინდა ერთ რამეს გავუსვა ხაზი და ამით დავასრულო. ჩვენ კონკრეტული რეკომენდაციები გავეცით უკვე და ამ რეკომენდაციების შესრულებას ჯერ კიდე შეუძლია სერიოზული პრობლემა მოაგვაროს. ის პრობლემა, რომელიც წარმოიშვა აი ამ არჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების თუ კონკრეტული მაღალი თანამდებობის პირების ჩარევის შედეგად. და ამ პრობლემის მოგვარება შეიძლება ამ რეკომენდაციების შესრულებით და მე მაქვს დიდი იმედი, რომ შინაგან საქმეთა მინისტრს, რომელსაც გუშინა ესეთი მედიდურობა ეტყობოდა პოლიტიკური, იმის გამბედაობა ეყოფა, რომ რეკომენდაცია, რომელიც ლეგიტიმური რეკომენდაციაა და კონკრეტული საქმის მასალებიდან გამომდინარეობს, ამ რეკომენდაციის შესრულებისთვის ეყოფა პოლიტიკური ნება. დიდი მადლობა. სერგი კაპანაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში, ახლა ამ თემას სტუდიაში განვაგრძობთ ჩვენს შემდეგ სტუმართან. მამუკა მდინარაძე უპასუხებს ჩვენს კითხვებს. აღამშვიდობთ ბატონ მამუკა. აღამშვიდობით მოგესალმებით, მე ესალმებით თქვენს მაყურებელს. მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ამ კომისიის მუშაობის სრულობისას ჩვენ არაერთი განცხადება მოვისმენთ. ახლა ბატონმა სერგიმაც განაცხადა, რომ იყო რამდენიმე მოწმე, რომელიც საერთოდ არ დაკითხულა 1 დეკემბრიდან მოყოლებული, მაგალითად დღეს ჩვენ ჟურნალისტი საუბრობდა სწორედ რამდენიმე წუთის წინ პირდაპირ ეთერში, რომ დღეს იყო ერთ-ერთი არასრულწლოვანი, რომელიც საერთოდ არ დაუკითხავს პროკურატურას ამ ხნის განმავლობაში და ის აღმოჩნდა პირველად კომისიის ხტომაზე. როცა ასეთი სახის ხარვეზებს ვისმენთ ჩვენ კომისიის მსვლელობის დროს, თქვენც გიჩნდებათ თუ არა სერიოზული პრეტენზია, რომ ეს საქმე მართლაც ძალიან სერიოზული ხარვეზებით მიმდინარეობდა? ძალიან ბევრი კითხვა გვიჩნდება და ამ კითხვებს ობიექტურად ვახმოვანებთ ხოლმე ჩვენ საგამოძიებო კომისიის ფარგლებში და ვცდილობთ რომ ამ კითხვებზე მივიღოთ ამომწურავი პასუხი. და შესაბამისად უნდა ეს პასუხისმგებლობის საკითხიც ხო ესეა ბატონმა? რატომ ბატონმა სერგიმ დაიწყო და თუნდაც მის პათოს გავაგრძელებ, რატომ შეიქმნა კომისია, რა იყო მისი მთავარი ფუნქცია და ამოცანა? ჩვენ გვახსოვს რომ სერიოზული საზოგადოებრივი პროტესტი გამოიწვია იმან, რომ პროკურატურის ვერსიას თავიდან როგორ დაიწყო ეს ყველაფერი, ხო ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესოა, არ დაემთხვა სასამართლოს ვერსია, იმ სასამართლოსი, რომელმაც თქვა, რომ კი ბატონო, ერთ-ერთი ბრალდებულის მაშინ მიმართ, გბ-ს მიმართ, იყო ალბათობის მაღალი სტანდარტით დადგენილი, რომ მან ჩაიდინა დავით სარალის მკვლელობა და მიაყენა სასიკვდილო ჭრილობა, მაგრამ უთყუარობის სტანდარტი, რომელიც განაჩენის დროს არის უკვე საჭირო, მან არ დაადგინა და შეკრებილი მტკიცებულებები არ მიიჩნია საკმარისად, რომ გბ-ს დადგენოდა სარალის მკვლელობის ფაქტი. გახსოვთ ალბათ, რომ ამ ერთი დეტალი ამაზე შევჩერდები, იმიტომ რომ მე მგონია, რომ ძალიან ხშირად ფოტოშორის ვისმენ ისეთ კომენტარებს საზოგადოების ჩემი ახლობლების მხრიდან მეკითხებიან ხოლმე ძალიან ხშირად, რომ ფიქრობ საზოგადოებას სრულყოფილი ინფორმაცია არ მიეწოდება ამის საშუალებამ და მუცეთ 1-2 წუთი. მთავარი კითხვა იყო, თუ ეს ადამიანი ამ ადამიანს არ დაუდგინდა კონკრეტული ჭრილობის მიყენების ფაქტი, რომელმაც დააყენა იმ მრავალჭრილობათა შორის სასიკვდილო შედეგი, ხომ არ არის სხვა ადამიანი, ვინც სასიკვდილო ჭრილობა მიაყენა? თუ უბრალოდ ამ ადამიანს აქვს ეს ქმედება ჩადენილი და მტკიცებულებების ნაკლებობის არასაკმარისობის გამო გამოიტანა სასამართლომ ასეთი დასკვნა. ეს იყო მთავარი კითხვა. სამწუხაროდ დღეს არ არსებობს სხვა ვერსია გარდა გამოძიების მიერ დადებული და პროკურატურის მიერ დადებული ვერსიისა ამ ჭრილობასთან, ასე ვთქვათ, მთავარ ჭრილობასთან მიმართებით ეჭვის
საფუძველიც რომ ვინმე მიაყენა, აი რაიმე ისეთი ერთ ადამიანს მაინც ხო არ არის საკმარისად ერთ ადამიანს ჩვენ. ეთქვას რომ ეს ჭრილობა მიაყენა ამან, ნუ ბრალდებულებზე არ ლაპარაკობ, ისინიც კი ირიბად რაღაცებს ამბობენ, ჟარდებულებზე ასეთი არ არსებობს. თავარ მეორე კიდევ ერთი კითხვაც არის, რატომ არ არის ეს მტკიცებულება ან ჩვენება საქმეში, რომელიც დაადასტურებდა ვინ მიაყენა სასიკვდილო ჭრილობას არ არის. გამოძიების ვერსიით ასეთი მტკიცებულებები არის, თუმცა ეს არასაკმარისად მიიჩნია სასამართლომ და გასცეს ეს უკითხვა. ეხლა ჩვენ რა უნდა დავადგინოთ? ახლა ვეგეთ, აი ეს უნდა დავადგინოთ ჩვენ. კომისია მუშაობს რაზე? არ არის იმიტომ კომისიის წევრები საუბრობენ, ახლა ბატონი სერგი საუბრობდა იმაზე, არ არის იმიტომ რომ გამოძიება არასწორად მიმდინარეობდა, რიგი პროცესები არ ჩატერდა გამოძიებასთან დაკავშირებით და რაღაც საკითხებზე გავლენის მოხდენას ცდილობდნენ კონკრეტული ადამიანები. მოდი ხა გავიაროთ თეორიული ყველა ვერსია. პირველი ეს არის რომ შეიძლება ვთქვათ რომ კარგად არის თეორიულად გამოძიებული საქმე ხა ეს თქვათ ესე შეუძლებელია, შეიძლება ვთქვათ რომ იყო გარკვეული ხარვეზები, შემდეგი ვერსია იყო ხარვეზები, რომლებმაც გავლენა მოახდინეს შედეგზე და ვიღაცას ხელი დააფარა, ეს არის ყველაზე კულმინაცია, ყველაზე სუდი შემთხვევა, ხო? ჩვენ ვალდებულები ვართ, თუ კი ხარვეზებს დავარქმევთ, ისეთ ხარვეზებს, რომელმაც გავლენა მოახდინა შედეგზე, რომელი იყო ასეთი კონკრეტულად, ასე უამრავი, ასე ვერ ვილაპარაკებთ, როგორც ბატონმა სერგიმ თქვა, რომელიც ძალიან გაღიზიანებული ჩანდა დღესაც იმის გამო, რომ გუშინ გიორგი გახარიამ, ირაკლი შოთაძემ ბევრ კითხვაზე საკმაოდ ამომწურავი პასუხები გაცეს, თუმცა იყო იქ კითხვები, რომელთან დაკავშირებითაც საბოლოო ჯამში ჩვენ უნდა ვიმჯელოთ, ვიკამოთ და ისე გამოვიტანოთ. ვერ გაგვცესო ბატონი სერგი დაგვეთანხმა თუ არა, ამას არ აქვს მნიშვნელობა სიმართლესთან მიმართებით, ისინი ტენდენციას გამოხატავენ ამ საქმეზე და ტენდენცია გამოიხატებოდა ასევე იმაში, რომ მათ ორი კვირის თავზე დიდი სიამაყით როდესაც ლაპარაკობენ MK-ს მიმართ გამოტან რეკომენდაციაზე, დადეს ისეთი რეკომენდაცია, რომელიც ემთხვეოდა გამოძიების ვერსიას, რომელიც იზიარებდა ბრალდების ვერსიას და თავად MK-ს ჩვენებას და ახალ გარემოებზე ხო ლაპარაკობთ, აქ მინდა ძალიან მნიშვნელოვანი რამე გაუწყოთ თქვენ და საზოგადოებას. ერთი ვერსია იყო ის ვერსია, რაც თქვა MK და გაიზიარა გამოძიებამ, დაიჯერა. მეორე ვერსია გახსოვთ, აქციების დროს ამბობდნენ, რომ ამ ადამიანის მიერ არის მოკლული დავით სარაძე. ესეთი ორი ვერსია იყო. დღეს იცით რა ხდება? საერთოდ მესამე ვერსია ორივესგან განსხვავებული გაჩნდა სისხლის სამართლის საქმეში. მაშინ მე თქვენ გეკითხებით და რიტორიკულ კითხვას ვსაუბრობ. იყო ნაჩქარევი ეს გადაწყვეტილება. მაშინ როდესაც MK თავად დაკითხული არ იყო. მაშინ როდესაც ბევრი მოწმე დაკითხული არ იყო. მაშინ როდესაც გამოკითხული არ ყავდა გამომძიებელი. მაშინ როდესაც მხოლოდ ორი კვირა იყო კომისიის მუშაობიდან გასული, მაშინ დადეს და აქ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი კიდე. ამას არ აქცევენ ხოლმე ყურადღება და მართლა პოლიტიკურ შოუთ ცდილობენ რომ გადააქციონ ეს ყველაფერი. იურიდიული მდგენელი ხო 100%-ია ამ ყველაფერში. ხო 100-ია. ამას ხო ვერავინ ვერ წავოვა ვერსად. გახსოვთ? ჩვენი კითხვების მიუხედავად ისინი ჯერ ლაპარაკობდნენ ამ რეკომენდაციის გაცემის мотиваციის დადების დროს და არგუმენტების დადების დროს დამხმარეზე, MK-ზე, როგორც დამხმარეზე და როგორც დახმარების გამწევ პირზე თავარ დამნაშავესთან, ასე ვთქვათ, გერჯესთან, შემდეგ როდესაც კითხვა დაუსვით, ისაუბრეს მიხდნენ რომ დამხმარე არ ჯდებოდა იურიდიულად იმ კონტექსტში, რა კონტექსტსაც ისინი წარმოგვიდგენდნენ, ისინი მათ დაიწყეს საუბარი ერთ-ერთმა ევროპული საქართველოს იურისტმა წარმომადგენელმა თანაამსრულებელზე და ბოლოს რეკომენდაცია იცით რაზე გასცეს? რაზე? თანამონაწილეობაზე. შეიძლება გაურკვეველი იყოს მაყურებლის, მაგრამ მარტივია ხო? დამხმარე, თანაამსრულებელი და თანამონაწილე. ლაპარაკობდნენ დამხმარეზე, იურიდიულ ტერმინებს მესმის, მაგრამ მარტივად გასაგები რომ იყოს, შევერთები ესე გადმოცე, საუბრობდნენ დამხმარეზე, დახმარებაზე, შემდეგ პასუხი გაგცეს, როგორც ამსრულებელს, რომ ის იყო ამსრულებელი და შემდეგ გადავიდნენ მესამე კატეგორიის თანამონაწილეს. იქვე ისე დაიგნენ, რომ იურიდიულ ნონსენსში გადავიდნენ და არაფერში ესაჯდებოდა. ეს იურიდიული მდგენელი, მაგრამ ამაზე აღარ ჩავყავთ მართლა ზედმეტი ადვოკატირება არ გამოიწვია. ეხეთ ან ორი რეკომენდაცია გვაქვს ბატონო სერგომ ამ ეტაპზე, რომელიც მე შემდეგ გაჩვენოთ. და სხვათა შორის თანაამსრულებელზე უნდა გაიზიაროს თუ არა საგამოძიებო უწყება მის რეკომენდაციები თქვენ მუხლიც კი არ აქვს მითითებული იმის სამტკიცებლად, რომ მათ არანაირ 22 და 23 მუხლზე, სადაც თანაამსრულებელს და თანამონაწილეზეა საუბარი, მითითებაც კი არ გაუკეთებიათ, ეს უნებლიე შეცდომა არ არის. ისინი აიბნენ იურიდიულ დეტალებში და აბსოლუტური ნონსენსი დადის. თვითონ არიან იურისტები, არ ვიცი ბატონო ამ ეხლა ამაზე გაცემა. კვალიფიკაციას უწყნობთ თუ არა, მაგრამ კონკრეტულ რეკომენდაციებზე მაინტერესებს ის, რაც თქვა ბატონმა სერგიმ, არის კონკრეტული რეკომენდაციები, რომელიც უნდა გაიზიაროს გამომძიებელს. ხო, უნდა გაიზიაროს თუ არა, თქვენ ფიქრობთ რომ არა, არასწორი მიმართულებით. დასკვნამდე რეკომენდაციის გაცემა იყო უდიდესი შეცდომა, საერთოდ მესამე ვერსია გვაქვს. იყო ერთი ვერსია, გამოძიების ასას დაეღნენ, იყო შემზარავი და ვარქვათ, ცუდი ვერსია, რაზეც ჩვენ კითხვებს ვსვავდით და
ვცდილობდით რომ ამ ვერსიამდე მისულიყავით თუ ეს სიმართლე იყო და აბსოლუტურად მესამე ვერსია გაჩნდა. გასაგები. კარგი, შენიშვნებზე როცა ვსაუბრობდით, მე ბატონ სერგისაც ვუთხარი, შენიშვნა ალბათ შინაგან საქმეთა მინისტრის მხრიდან, როდესაც სტუმრების და მოწვევაზე იყო საუბარი, უმრავლესობასაც ეხებოდა არა ბატონ მამუკა? ხოთაშორის მე ასე არ მიმიღია. მე მთლად ასე არ მიმიღია. და თუ ასე მიიღო, მას აბსოლუტურად დავეთანხმებოდი. ეს შემიძლია. სკიტიშვილს დაეთანხმებოდი და თქვენ არ გაიზიარებთ. თუ ასე მიიღო თუ ასეთ კონტექსტში იყო თქო აბსოლუტურად გავიზიარებდი, მაგრამ შემდეგ გიორგი გახარიამ ეს განმარტა და დიდი პატივისცემა დააფიქსირა კომისიის მიმართ. მან ძალიან კარგად იცის ისევე როგორც ჩვენ და საზოგადოების დიდმა ნაწილმა რომ იმ კომისიაში გადაწყვეტილების მიღები ჩვენ არ ვართ, ეს იგივეა რაც ხარ როდესაც პარლამენტის საყოველთაოდ შეიძლება გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ ხომ ხარ ჩართული პროცესში? ხო გაქვთ იმის უფლება რომ მაგალითად კომისიაში შესთავაზოთ ეს ადამიანი უნდა მოხდეს დაკითხვაზე თუ არ უნდა მოხდეს. სერგი კაპანაძის პასუხი თუ იყო ამოვწურავე გახარიას მიმართებაში, რომ ყველა ის ადამიანი დაიპარეს, ვინც პასუხისმგებელია ზოგადად ამ საკითხზე. მე დავეთანხმები ერთ რამეში დავეთანხმები რომ შესაძლოა ყველა ადამიანი, ვინც თუნდაც უშუალოდ იძიებდა სხვა გამომძიებლებთან ერთად საქმეს, ჯერ ერთი არასწორი ინფორმაცია მიცემ მაყურებელს, სერგიმ 8 და 15 გამომძიებელი იქ არ იყო, იყო სულ 6 გამომძიებელი და შესაძლებელი იყო 6-ვეს დაკითხვა, პრობლემას ვერ ხედავდა და ის პირები, რომელსაც სერტიფიცირებაც კი არ ჰქონდათ არასრულწლოვანთა მართლმსაჯულებასთან დაკავშირებით, შეიძლება და საერთოდ არ მოგვიყვანა და ვინც უშუალო შემხელობაში იყო, ისინი მოგვიყვანა. მაგალითად, ერთ-ერთ ჩხრეკასთან დაკავშირებით, უბრალოდ ჩახედეს ჩხრეკი სოქს და აღმოაჩინეს, რომ ჩხრეკა არ ჩატარებულა, იმიტომ რომ იქ იყო წარმოადგენაზე მხოლოდ საუბარი და შემდეგ გამომძიებელმა განმარტა რომ მეორე გამომძიებელმა ჩხრეკა ჩაატარა, არც მეორე გამომძიებელი და არც ის ვისთანაც ჩატარა ჩხრეკა არ გაჩენია სულ რომ დაზახებულიყო საგამოძიებო კომისიის ხდომაზე. ამაზე იყო საუბარი, მაგრამ ვეთანხმები ერთ რამეში რომ ყველა შესაძლებელია ვერ გამოკითხო, ისევე როგორც როდესაც ამბობენ რომ 8 დღის განმავლობაში შეწყდა ყოველგვარი საგამოძიებო მოქმედებები და აღმოჩნდა მიწერეთ ჩემს თანაშემწეს მესიჯი, რომელიც ჩართული მყავს როგორც ექსპერტი კომისიის საქმიანობაში და დამითვალა 3 წუთში, რომ 183 საგამოძიებო მოქმედება ჩატარდა ამ 8 დღის განმავლობაში. ასეთი ტყუილები და манипуლირებით არ უნდა გავდიოდეთ ფონს. ისედაც საკმარისი საფუძველია იმის, რომ ბევრი შენიშვნა გავწვით, ბევრი რეკომენდაცია გავწვით და ბევრ ხარვეზე ვისაუბრეთ. ისევე როგორც გუშინ გახსოვთ ექსპერიმენტის ჩატარებას ცადაო, ჩემზე რო იყო ლაპარაკი, გახსოვთ ხო ეს მომენტი? იქ სადეს რომ სხვა არგუმენტები არ და შესაძლებელია ბოდიში თემალი დავამთავრებ. ამ არგუმენტებში დავეთანხმოთ კიდეს ის, რომ მირზა სუბელიანი თუ კი ჩანდა ფირზე, ვისთან ერთადაც ჩადა იმისთვის, კი ბატონო, უნდა ეკითხათ თენგიზ კალანდიასთვის ეს ვინ არის და მაგრამ როდესაც მოგაქვს ამონაწერი და ამბობ, რომ რადგან 12 ჯერ ქონდა სატელეფონო ზარი, ფირზე შეუძლებელი არ ამოეცნო და შემდეგ სატელეფონოს ამოაგდებ დღის ბოლოს და გინდა მესიჯი დაალაგო, რომ კომუნიკაცია ქონდა ამ ადამიანს და როგორ ვერ იცნო და ასე მოატყუა ამ манипуლირებით საზოგადოება, ამის თვალსაჩინოებისათვის იყო ეს ექსპერიმენტი, რომელზეც ძალიან გაბრაზდნენ და სხვა გზებით შეეცადნენ რომ ჩაეშალა. კომისია შეიძლება რიგ საკითხებზე რაღაც ნაწილი მოწმეების ან იმ ადამიანების, რომლებიც უშუალოდ გამოზიებაში არიან ჩართული, არ მიეწვიოს ხდომას და არ გამოეკითხა. ეს ამაზე კიდე შეიძლება თვალის დახვიჭრა, მაგრამ ის რომ მოწმეების დაკითხვა არ მოხდა თავის დროზე მთელი თვეების განმავლობაში, ეს ალბათ უფრო მეტი სიმძიმის პასუხისმგებლობის მქონეა. პირველი, ამას ჩვენ ძალიან კრიტიკულად უყურებთ და ჩვენი კითხვები შეგიძლიათ, სხვათა შორის ძალიან ბევრჯერ ეს კითხვები არ ჩნდება ხოლმე საჯარო სივრცეში და უფრო ჩნდება ჩვენი ოპონენტების კითხვები რატომღაც, მაგრამ მე საყუდოს ვერავის ვერ ეტყვი მასმედიის საშუალებები, როგორც უნდათ თავის აზრზე დაალაგებენ ამ ყველაფერს, მაგრამ ხშირად არ ჩანვართ ხოლმე ამ კრიტიკული კითხვებით. შეგიძლიათ გადაახვიოთ და ძალიან ბევრი, აბსოლუტურად უფრო მწვავე კითხვები გვაქვს დასმული ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ამას სიმწვავეს თუ გაქვთ ესეთი ბატონ მამუკა. უკაცრავად და მეორე მხარე აქვს ამ ყველაფერს. 600-ზე მეტი საგამოძიებო მოქმედება, როდესაც არის ჩატარებული იმ შეზღუდულ ვადაში, რომელიც არასრულწლოვანთა მართლმსაჯულებას ახლავს, იმ ერთი თვის განმავლობაში შეგვიძლია კიდევ 10 ჯერ 600 აღმოვაჩინოთ ნებისმიერ საქმეში. მე პასუხს ვაგებ ამ სიტყვებზე. ნებისმიერ საქმეში დამიდეთ და აღმოვაჩინე 10 ჯერ 600 საგამოძიებო მოქმედებას, რომელიც არ ჩატარებულა. თავარია საგამოძიებო ტაქტიკის თვალსაზრისით, ამან გავლენა უარყოფითი იქონია თუ არა, ჩვენ უნდა აღმოვაჩინოთ ისეთი რაღაცა ვალდებულება. თქვენ ფიქრობთ, რომ კომისიის დასკვნაში იქნება ისეთი დეტალები, რომელმაც შეიძლება ის კითხვა, რაც მე დავუსვი ბატონ სერგის, რომელმაც მნიშვნელოვნად გავლენა მოახდინა სასამართლოს გადაწყვეტილებაზე. ველოდებით ეს დეტალს. ამას უნდა შეჯერება. ჩვენ პრაქტიკულად ბოლოსკენ გავედით. ჩვენ ძალიან ბევრი მათ შორის ახალი გარემოება გამოვიკვლიეთ, მაგრამ
ეს გარემოებები და ის ხარვეზები და ის არ ჩატარებული უпростоრად საგამოძიებო მოქმედებები, რომელიც მართლაც არის გამოძიებაში, იყო თუ არა გავლენის მომხდენი თან ნეგატიურ კონტექსტში, საბოლოო შედეგზე ეს არის თავარი გამოწვევა, რაზეც ჩვენ უნდა ბოლოს სხვა თემაზე უნდა დაგისვათ კითხვა არ ეხება ეს სხვა თემაზე გადავდივართ ზუსტად ნახევარი წუთი და გუშინ რატომ მოხდა რომ თეა წულუკიანი მესამე თვის დასაწყისში 3 წუთში გაუშვეს. მივიღეთ ხო ამაზე პასუხი თქვა არ იყო ეს დამაჯერებელი. დამაჯერებელი აბსოლუტურად დაუჯერებელი პასუხი, როდესაც მთელი თვე ემზადებოდნენ წულუკიანის დასახვედრა 3 წუთში გაშვება ამ ადამიანის იყო პარადოქსი. და ეს პარადოქსი ეს მათი საიტს არ ქონდა 2-ის ქონდა და 22-ის დამერწმუნდა თამაში. იმიტომ რომ გუშინ ისინი ელოდებოდნენ ამ დადგმული სპექტაკლებით წეღარ რომ მოგიყევით ექსპერიმენტზე რომ ამდენი ზარი ქონდა და როგორ შეიძლება ვერც ასეთი კითხვებით ცდილობდნენ ვითომ მათი სპექტაკლის ნაწილი იყო დაებნიათ შოთაძე, დაებნიათ გახარია მათგან ელოდებოდნენ რაღაც დაბნეულ პასუხებს და ამის შემდეგ მათი მიზანი იყო რომ მართსაჯულების აღსრულების კუთხით ვამბობ პირამიდის წვერში მდგომი თეა წულუკიანი იმ სიტუაციაში ჩაეგდოთ რომ ამ ყველაფრისთვის პასუხი მოეთხოვა და ეს იყო კულმინაცია გუშინელი დღის არ მოხდა ეს სპექტაკლი არ შედგა და შესაბამისად კულმინაციაც არ იყო 3 წუთში მესამე თვის მუშაობის შედეგად გაუშვეს კარგი ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ ნინო გვენეტაძე გადადგა მიმდინარე კვირას და თქვენთვის მოულოდნელი იყო ეს გადადგომა ბატონო მამუკა ჩვენთვის მართლა მოულოდნელი იყო ეს გადაწყვეტილება წარმოუდგენელი არ ქონდა მსგავსი შედეგი კონკრეტული დეტალები გასაგებია ოფიციალური განცხადება მისი მხრიდან რომ ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო უშუალოდ არა უშუალოდ მე კაბატონ ნინოსთან ან არ ვიცი ახლო შეხება არასდროს არ მქონია სადოქტოროს როდესაც ვიცავდი, ჩემი ოპონენტი იყო და ძალიან კვალიფიციური 4 საათი გაგრძელდა. თქვენთვის დამაჯერებელია მხოლოდ ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო. მე სხვა საფუძველი არ მაქვს, რომ ერთსაც შევიტანდი, არც ამის პრობლემა არ არის. მას ერთხელ აქვს გაკეთებული განცხადება, რომ ის არის ძალადობის მსხვერპლი. ეს არ შეიძლება იყოს საფუძველი. არსულში იყო, მე მგონი 1 წლის წინ იყო თუ არსები, შეიძლება იყოს ეჭვი შეტანის საფუძველი, მას უნდა კითხო და თუ ის კონკრეტულ სხვა ფაქტებზე მიუთითებს, აუცილებლად დავინტერესდები ამ ყველაფრის მათ შორის. გიორგი მარგველაშვილი, ანუ კიდევ ერთი სადავო საკითხი, მას შემდეგ რაც ნინო გვენეტაძე გადადგა თანამდებობიდან არის ის, რომ რომელი კონსტიტუციის ფარგლებში უნდა მოხდეს, ახალი თუ ძველი კონსტიტუციის ფარგლებში, ახალი თავმჯდომარის არჩევა. ამ კითხვაზე ძალიან მარტივია პასუხის გაცემა. თუ პრეზიდენტი მანამდე შეძლებს რომ წარმოადგინოს კანდიდატი, ვიდრე მას გაუვა უფლებამოსილების ვადა, ბუნებრივია მოხდება ამ კონსტიტუციით. თუ შემდეგ მოხდება, მოხდება შემდეგ. თქვენ არ უმრავლესობა ამას არ გააჭიანურებს? არა, გაჭიანურებს ძალიან. თქვენთვის უფრო ხელსაყრელია, რომ აი ძალიან გულწრფელი რო იყო გუშინ ჩვენმა კოლეგებმა. არის ესეთი მოსაზრება, თქვენთვის უფრო ხელსაყრელია იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ წარადგინოს ის კანდიდატურა? ხელსაყრელი რა არის? მეორე საკითხია, მთავარი რა წერა კონსტიტუციაში. დღეს გვაქვს სხვა მოცემულობა, იმიტომ რომ დღევანდელი კონსტიტუცია უნდა წარმოადგინოს პრეზიდენტმა. ბერკეტი რა თქმა უნდა ბევრი რამის არის, მაგრამ აქ არის ნეგატიური მოლოდინი. გუშინ მე მოვისმინე და ვნახე რამდენიმე განცხადება ჩემი კოლეგების და მე და დავეთანხმა და დაუდასტურო პათოსი ჩემ კოლეგებს, რომლებიც ამბობენ რომ მოლოდინი არის ნეგატიური. და რატო? ეს შემთხვევითი არ არის, ახირება არ არის ეს მოლოდინი. რასთან დაკავშირებით არის? იმასთან დაკავშირებით რომ პრეზიდენტმა 7 თუ 8 შემთხვევიდან 5 თუ 6 შემთხვევაში, ანუ უმრავლეს შემთხვევაში, როდესაც მას ასეთი პასუხისმგებლობა გააჩნდა, თავისი თანამშრომლები წარადგინა ძალიან საპასუხისმგებლო პოზიციებზე, მათ შორის საკონსტიტუციო სასამართლოში, მათ შორის უზენაეს სასამართლოში, მათ შორის იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. დღეს არ გვაქვს მოლოდინი, რომ ის ახლა გამოფხიზდება, სხვაგვარად დაიწყეს ფიქრს და წარმოადგენს ისეთ კანდიდატურას, რომელიც როგორც პარლამენტის თავარი კანონი იყოს დასწრული კონსტიტუციის ფარგლებში ჩარჩოში მოხდეს ამის გაკეთება. ძალიან დიდი მადლობა. მამუკა მდინარაძე იყო ჩვენი სტუმარი, გადაცემაში რეკლამის რომ მოგვიყვება, რეკლამის შემდეგ სხვა თემით დაგიბრუნდებით და გველოდეთ. ეს არის ქრონიკა 8-ზე. ყველასათვის მოულოდნელად მიმდინარე კვირას უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარემ თანამდებობა დატოვა. ნინო გვენეტაძემ ეს გადაწყვეტილება საზოგადოებას წერილობით აცნობა, მიზეზად ჯანმრთელობის მდგომარეობა დაასახელა და იქვე წარმატებული რეფორმების ჩამონათვალის მოაყოლა. გადადგომამდე ერთი დღით ადრე უზენაესმა სასამართლომ დეკანოს გიორგი მამალაძის სარჩელი წარმოებაში არ მიიღო, არის თუ არა ეს უბრალოდ დამთხოვა, ამაზე განსხვავებული მოსაზრებები არსებობს. დაახლოებით 1 წლის წინ ნინო გვენეტაძემ სხდომაზე ხმამაღალი განცხადება გააკეთა, მართალია კონკრეტული ადრესატების დასახელების გარეშე, მაგრამ მაინც განაცხადა, რომ ის ძალადობის მსხვერპლია. შეიძლება გადადგომის მიზეზი მართლაც ბანალურია და ის ჯანმრთელობის მდგომარეობას უკავშირდება, მაგრამ დრო, მოცემულობა და ზოგადად სასამართლო სისტემის მდგომარეობა საზოგადოების და მათ შორის თავად იუსტიციის საბჭოს ერთ ნაწილში გარკვეულ კითხვებს ბადებს. სწორედ ამ საკითხების გარკვევა შევეცდებით ახლა გადაცემაში. ჩვენი პირველი სტუმარია ნაზი ჯანეზაშვილი, სამშვიდობისა. კაბატონ ნაზი, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. საზოგადოების დიდი ნაწილისთვის მოდით აღვნიშნოთ, რომ ძალიან ისე ვთქვათ მოულოდნელი
იყო ქალბატონ ნინო გვენეტაძის ეს გადაწყვეტილება. ითქვა ისიც იუსტიციის საბჭოს ერთ-ერთი წევრის მხრიდან, რომ არა ნინო გვენეტაძის მდგომარეობა, ჯანმრთელობის მდგომარეობა, თავად სასამართლო სისტემის ჯანმრთელობის მდგომარეობაა ძალიან არასახარბიელო და არადამაკმაყოფილებელი. თუ ამ ლოგიკურ ხაზს გავყვებით და თუ თქვენც ამას იზიარებთ, ანუ ლოგიკურია ნინო გვენეტაძის გადადგომა ამ შემთხვევაში? მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის. რაც შეეხება უკვე მოულოდნელი რამდენად იყო ნინო გვენეტაძის გადადგომა, რა თქმა უნდა, ეს იყო მოულოდნელი და რა თქმა უნდა, ეს იყო სიურპრიზი ბევრი ადამიანისთვის, როგორც ჩანს და მათ შორის, რა თქმა უნდა, ჩემთვის იყო სიურპრიზი, რადგან ჩვენ გვქონდა ორშაბათს ხდომა და ბუნებრივია მე ეს შთაბეჭდილება არ დამრჩენია, რომ იგი აპირებდა გადადგომას. რაც შეეხება იმას, თუ რა მდგომარეობაშია სასამართლო სისტემა, ნამდვილად უსვამს ხაზს მისი ეს ნაბიჯი და მისი განცხადება გადადგომის შესახებ, რომ სასამართლო სამწუხაროდ ძალიან ცუდ მდგომარეობაშია. აქ არის კრიზისი, იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ პირველ რიგში გამოიწვია ეს კრიზისი და პასუხისმგებლობა ბუნებრივია აქ აკისრებ პირველ რიგში იუსტიციის უმაღლეს საბჭოს. მდგომარეობა იმდენად მძიმეა სასამართლო სისტემაში, რომ ხედავთ, რომ სასამართლოს, უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე და საბჭოს თავმჯდომარე ტოვებს პოსტს. ხო, აი ქაბატონ ნაზი, მაშინ კუთხით ბევრი რამის მანიშნებელია. თქვენ ამბობთ, რომ მძიმე მდგომარეობაშია სასამართლო, ამაში პასუხისმგებელია იუსტიციის უმაღლესი საბჭოც, რომლის სათავეში იუსტიციის უმაღლეს საბჭოს სათავეში უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე იყო. შესაბამისად, რა წილი აქვს ამ ყველაფერში ნინო გვენეტაძეს სასამართლოს ამ მძიმე მდგომარეობაში? რაც შეეხება იმას, რომ შევაფასოთ, დავუშვათ ქალბატონ ნინოს ბოლო 3 წელი, რა თქმა უნდა, მისი როლი იყო მნიშვნელოვანესი, მას ბუნებრივია შეეძლო გაეკეთებინა ბევრი რამ, აქ საუბარი არის, რა თქმა უნდა, იმაზე, რომ პრობლემები გამოეტანეს საჯაროდ. ეს იყო მნიშვნელოვანი, თუმცა იგი მუშაობდა ძალიან ინტენსიურ რეჟიმში, მე რამდენადაც მაქვს ინფორმაცია, იგი შვებულებასაც კი არ იყენებდა და ძალიან აქტიურად მუშაობდა, ძალიან შრომის მოყარე ადამიანია, რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია და რამდენადაც მე ის გავიცანი ამ ხნის განმავლობაში, მაგრამ ერთადერთი რამ რაც არ გაკეთდა, ეს შეიძლებოდა რომ ასე ვთქვათ, ჩავთვალოთ ხარვეზად, თუნდაც მას ეს გაეკეთებინა, ეს ადამიანები, რომლებიც საბჭოში არიან, ან ყოფილი წევრები, რომლებმაც ძალიან სერიოზული კვალი დატოვეს უკვე იუსტიციის უმაღლეს საბჭოზე და მის ასე ვთქვათ, მემკვიდრეობას აგრძელებენ დღევანდელი წევრებიც, მას ამის შესახებ უნდა ესაუბრა ღიად. მაგრამ სხვა მხრივ, რაც შეეხება ამ სისტემაში, მე ვფიქრობ, რომ იგი ამ ყველაფერს აკეთებდა. აი, როცა საუბრობთ, რომ ხარვეზი იყო შესაძლებლობები, მოდით კონკრეტული ადამიანების დასახელებაზე მინდა კითხოთ, როდესაც მან 1 წლის წინ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ხდომაზე ყოველგვარი კონკრეტიკის და ადრესატის დასახელების გარეშე განაცხადა, რომ ის არის ძალადობის მსხვერპლი. იყო თუ არა ეს შეცდომა, რომ არ დაასახელა კონკრეტული ადამიანები, მაშინ ვის გულისხმობდა, თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია კონკრეტულად ვის მოიაზრებდა, ან ვისგან განიცდიდა უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე ზეწოლას? ეს იყო სხდომა, რომელშიც ბუნებრივია მეც მონაწილეობდი საკმაოდ აქტიურად. ეს იყო ერთ-ერთი უმძიმესი სხდომა, რომელსაც მე დავწრები ვარ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრობის განმავლობაში და გეტყვით, რომ ამას წინ უძღოდა მოსამართლე წევრების მხრიდან შეტევა, ზეწოლა მისი მისამართით. ეს იყო ჩვეულებრივი ბულინგი და მე ამას საბჭოს სხდომაზე უწოდე კიდეც ბულინგი, სამწუხაროდ ამის თქმა მომიწია, იმიტომ რომ ყველა წევრი სათითაოდ მორიგეობით უტევდნენ ნინო გვენეტაძეს. ეს ადამიანები დღეს უკვე არიან ისევ საბჭოს წევრები არიან ბუნებრივია, მათთვის პასუხი აი ამ ქცევისთვის და ამქმედებებისთვის არავის არ მოუთხოვია. ეს საკითხი ეხებოდა მოსამართლე დანიშვნის შესახებ გადაწყვეტილების ხელმოწერას, რომელსაც ხელი მოაწერა ქალბატონმა ნინამ შემდეგ. მოაწერა, მნიშვნელოვანი საკითხი იყო, მაგრამ კითხვის დასმას აქვს თავისი ფორმა. დისკუსიასაც აქვს თავისი ფორმა და საჯარო სივრცეში, რა თქმა უნდა, მსჯელობას აქვს თავისი ფორმა, რომელიც ძალიან ბევრმა წევრმა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში ეს არ იციან. ამიტომ ქალბატონმა ნინომ, როდესაც თქვა, რომ არის ის ძალადობის მსხვერპლი, გურიტიშვილმა, რომელიც ჩემს მერე იქნება თქვენი სტუმარი, რამდენადაც მე ვიცი, თქვა, რომ ეს იყო ემოციურ ფონზე ნათქვამი განცხადება. სწორედაც რომ ემოციურ ფონზე ნათქვამი განცხადება არის ყველაზე დიდი სიმართლე და
მანეს თქვა აბსოლუტურად მოზომვის გარკვეული სხვა ფაქტორების გარეშე და პირდაპირ თქვა ის რასაც იმ დროს განიცდიდა. ამიტომ ემოციურ ფონზე ნათქვამი იყო სიმართლე, მე ასე მიმაჩნია ეს. კი ბატონო, ამ ხაზს რო გავყვეთ, როდესაც ქალბატონი ნინო გვენიტაძე საუბრობდა, რომ ის ძალადობის მსხვერპელი იყო და შემდეგ უკვე ძალიან მალე მოაწერა ხელი მოსამართლეთა უვადოდ გამწესებას. არ ფიქრობთ, რომ ცოტა არათანმიმდევრულ ნაბიჯებთან ქონდა საქმე? ეს არ გიჩენდათ კითხვებს მაგალითად თუ ადამიანი ამბობს რომ ის ძალადობის მსხვერპლი, ანუ რაღაცის წინააღმდეგ უწევს რაღაც გადაწყვეტილების მიღება, ხო ესეა? ბუნებრივია მეც გამიჩნდა ეს კითხვა თუ რატომ არ აწერდა ხელს, ეს იყო ფორმალური საკითხი, რადგან ამ ხელმოწერით არ შეიცვლებოდა რეალურად არაფერი, იმიტომ რომ ის მოსამართლეები, რომლებიც ხელმოწერას ითხოვდნენ, საბჭოს წევრები არიან სხვათა შორის, მაშინაც წევრები იყვნენ, ბუნებრივია ეს არ შეცვლიდა არაფერს, გადაწყვეტილება იყო უკვე მიღებული, მაგრამ ეს იყო ფორმალური პროცედურა, რომელიც უნდა რა თქმა უნდა შესრულებულიყო. მაგრამ ვისგან განიცდიდა ძალადობა? თქვენ როგორ თქვენი საუბრიდან გამომდინარე თუ დავასკვნით, ესენი არიან ის მოსამართლეები, რომლებიც გაწევრიანებულები არიან იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. ამათგან განიცდიდა თავმჯდომარე ზეწოლას? იცით რა, ეს არის ერთ-ერთი მაგალითი, რა თქმა უნდა, ეს არის ერთ-ერთი შემთხვევა. მთელი წლის განმავლობაში, რაც მე იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრი ვარ, მართლაც იყო, აი ყველა სხდომაზე თითქმის იყო არარაციონალური მსჯელობა. დისკუსია საერთოდ სცილდებოდა ყველაფერს და როგორც საბჭოს თავმჯდომარეს, მე ვფიქრობ, რომ მისთვის იყო რთული ამ ადამიანებთან თანამშრომლობა. შეუძლებელიც კი ხშირ შემთხვევაში, რადგან ამ ადამიანებთან თანამშრომლობა ნამდვილად დამერწმუნეთ, რომ არის რთული. ეხლა ერთი საკითხი, ვიდრე ჩვენ დრო გვაქვს, რომ ვისაუბროთ, მე ვფიქრობ, რომ ახალი თავმჯდომარის არჩევის საკითხსაც უნდა დავუთმოთ. კი ბატონო, თქვენ ესე სკეპტიკურად რადგან ხართ განწყობილი იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მუშაობასთან დაკავშირებით, შეიძლება მივიღოთ ესეთი რეალობა, რომ სწორედ ახალი კონსტიტუციის ფარგლებში იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ წარადგინოს ახალი კანდიდატურა. ამ შემთხვევაში თქვენი დამოკიდებულება როგორი იქნება? და არა პრეზიდენტმა, როგორც ეს მოქმედი კანონმდებლობით არის. მინდა საზოგადოებას უთხრა, რომ იუსტიციის საბჭოს წევრთა უმრავლესობა მოსამართლე წევრებს გულისხმობ პირველ რიგში, რადგან მათ ხელშია, რა თქმა უნდა, ძალაუფლება და ისინი წარმართავენ პროცესებს, რომელსაც რამდენიმე არამოსამართლე წევრიც მიყვება ხოლმე. მინდა გითხრათ, რომ ამ ადამიანებისთვის არ არის უცხო, რომ დანიშნონ თავისი ნათესავები, დანიშნონ ოჯახის წევრები, დანიშნონ ახლობლები, დანიშნონ მეგობრები. იგივე პრეტენზია აქვს პრეზიდენტთან დაკავშირებითაც სხვათა შორის ქალბატონ ნაზი, თუ გსმენიათ მათი განცხადებები, რომ პრეზიდენტმა ყველა სასამართლო ორგანოში, ყველა ვაკანტურ თანამდებობაზე სწორედ მისი თანამშრომლები დაასახელა და წარადგინა. რა თქმა უნდა, ეს სხვა თემაა, პრეზიდენტის საკითხია, თუმცა რა თქმა უნდა, ნებისმიერ შემთხვევაში მე არ ვიზიარებ იმას, რომ თავისი ნათესავები, თანამშრომლები, მეგობრები იყვნენ დანიშნულები. ბუნებრივია, ყველა პროცესი უნდა იყოს ღია, გამჭვირვალე და კონკურსი. აუცილებელი ეს ნებისმიერ უწყებაში მე გამონაკლის ბუნებრივია არ გულისხმობ აქ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს, მაგრამ რადგან ჩვენ ამ შემთხვევაში ვსაუბრობთ იმაზე, რომ უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე უნდა იყოს არჩეული, ბუნებრივია პრეზიდენტის როლი არის ძალიან დიდი და რა თქმა უნდა, უმნიშვნელოვანესია პარლამენტის გადაწყვეტილება უკვე შემდგომ. ჩემი ამ საკითხთან დაკავშირებით არის შემდეგი, რომ ეს არის ერთგვარი ძალიან სერიოზული ეტაპი სასამართლო სისტემაში და ჩვენი დემოკრატიისთვის ქვეყანაში. ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია რა გადაწყვეტილებას მიიღებს პრეზიდენტი, როგორ წარმართავს პროცესს, რამდენად ექნება კონსულტაციები მას პოლიტიკოსებთან, რადგან მე ვფიქრობ, რომ პირველ რიგში მნიშვნელოვანია, რომ პოლიტიკოსებმა, რომლებიც არჩეულები არიან ადამიანების მიერ, ჩვენი მოქალაქეების მიერ, პასუხისმგებლობა აიღონ იმ პროცესებზე, რომელიც სასამართლო სისტემაშია, კონსულტაციები გაიარონ და მან წარადგინოს სწორედ ისეთი კანდიდატი, რომელიც იქნება არჩევადი. მოსამართლეებთან თუ უნდა კონდეს კონსულტაციები, ქალბატონ ნაზი? პრეზიდენტს. აუცილებლად ყველასთან, მაგრამ პასუხისმგებლობას იღებს ის ხალხი, ვინც აკეთებს ნომინირებას და ვინც შემდეგ უკვე იღებს გადაწყვეტილებას. მაგრამ კონსულტაციები, რა თქმა უნდა, იმ ფონზე, რომ რჩევები მიიღონ, თქვათ, როგორი კანდიდატი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანია, მაგრამ გადაწყვეტილების მიმღებმა პირებმა, რომლებიც სხვადასხვა ეტაპზე, ანუ პრეზიდენტი და პარლამენტი არიან ჩართულები, ბუნებრივია, მათი პასუხისმგებლობა არის უზარმაზარი. რამდენად არჩევად კანდიდატს წარადგენს პრეზიდენტი და რამდენად დაუჭერს ხაზს პარლამენტი. და ერთადერთი კრიტერიუმი, რომელიც მე მინდა უთხრა ჩვენ საზოგადოებას, უნდა იყოს ის ყველაზე მთავარი ნომერ პირველი კრიტერიუმი და შემდეგ უკვე ის მთავარი საკითხები უნდა იყოს გათვალისწინებული, რომელიც ნომერ პირველ მოსამართლეს ჭირდება ქვეყანაში. პირველ რიგში უნდა იყოს ის, რომ მიხეილ ჩინჩალაძის კლანის დაახლოებული და წევრი პირი ეს ადამიანი არ უნდა იყოს ამ ჯგუფთან დაახლოებული. ვინ არის ეს? ვინ არიან ესენი? შეგიძლიათ ვთქვათ, ბატონი ბრიტიშვილი არის, თქვენ შემდეგ მაგალითად არის.
გურიტიშვილი, რომელიც თქვენი სტუმარი იქნება, ბუნებრივ ეს მასთან დაახლოებული პირია, რა თქმა უნდა, ის ვერ გახდებოდა ვერც სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარე და ის ვერ გახდებოდა ვერც იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი. სხვათა შორის გურიტიშვილი არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალანაზღაურებადი მოსამართლე საქართველოში ცნობისათვის. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა, ბატონ ნაზი ჯანეზაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. ბატონ დიმიტრის მოვუსმენთ ახლა გურიტიშვილს აღმშვიდობისა ბატონ დიმიტრი, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ნუ ბოლო ორი ესე ვთქვათ რეპლიკა თქვენი მისამართით იყო გაკეთებული აუცილებლად ამ საკითხს დაუბრუნდებით, მაგრამ თავარ თემას უნდა შევეხოთ. თქვენთვისაც თუ იყო მოულოდნელი, თუ ელოდით მაინც ნინო გვენეტაძის გადადგომას თანამდებობიდან? ან მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ რა გსმენიათ? საღამოშვიდობის მივესალმები ასევე ტელემაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ არაერთ გზის აღვნიშნეთ უკვე, რომ ჩვენთვის იყო მოულოდნელი მისი გადაწყვეტილება. ფაქტობრივად არანაირი წინაპირობები, ანუ რაც განაპირობებდა ამგვარ გადაწყვეტილებას არ არსებობდა, განსაკუთრებით თუ გავითვალისწინებთ ბოლო თვეების განმავლობაში განვითარებულ პოზიტიურ მოვლენებს სასამართლო სისტემაში. კაბატონ ნინოს როგორც ვნახეთ, ერთი წლისთვის საკმაოდ მძიმე პირობებში უწევდა მუშაობა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვაკვირდებოდით ამ საკითხს. თითქმის ერთი წელი არის გასული იმ, ასე ვთქვათ, ყბადაღებული განცხადებიდან, როდესაც კაბატონმა ნინომ წვავე პოლემიკის, ამას ვაღიარებ, წვავე პოლემიკის შედეგად გააკეთა ეს განცხადება. აღიარებთ, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრებმა, ესე ვთქვათ, წვავეთ შეუძლეს. პოლემიკა, ეს იყო პოლემიკა, რომელიც დამახასიათებელია ზოგადად კოლეგიური ორგანოსათვის, სადაც გადაწყვეტილება რამდენიმე ადამიანმა უნდა მიიღოს კონსენსუსის შედეგად, კონსენსუსის მიღწევა ხშირად არის ძნელი, განსაკუთრებით იურისტებში და მოსამართლეებში, იმიტომ რომ განსხვავებული მოსაზრებები აქვთ ორ ადამიანს და განსაკუთრებით ეს შეეხება იურისტებს, ამიტომ ხშირ შემთხვევაში კოლეგიური ორგანოს მუშაობისას ასეთი პოლემიკა არის. ხო, მაგრამ ჩვეულებრივი პოლემიკის შემდეგ საფუძველს რომ ძალადობაში დასდო ვინმეს ბრალი. ჩვენ ახლა შეიძლება გქონდეს დებატები, პოლემიკაც გქონდეს ამ სტუდიაში, მაგრამ ამის დასრულების შემდეგ მე არ უნდა გავაკეთო განცხადება, რომ მე ძალადობის მსხვერპლი ვარ. პოლემიკა ძალიან ჯანსაღირამია, აქედან გამომდინარე მე ჭეშმარიტებაც იბადება, მაგრამ კაბატონმა ნინომ საკმაოდ ღიად გააკეთა ეს განცხადება, რომ ის ძალადობის მსხვერპლია და აგერ კაბატონი ნაზი საუბრობს, რომ თქვენ გულისხმობთ, ანუ თქვენ კონკრეტულად მარტო თქვენ კი არა, ზოგადად მოსამართლეებს, რომლებიც იუსტიციის უმაღლეს საბჭოში არიან გაწევრიანებული. ჩემი აზრით აი ზედმეტად ხდება ყურადღების გადატანა აი დღეს არსებული მოცემულობის პირობებში. თითქმის ერთი წელია იმ მოვლენიდან გასული და ის პრობლემა ძალიან მალევე ამოიწურა. ანუ რამდენიმე დღეში თქვენც აღნიშნეთ, როდესაც კაბატონაძეს ასაუბრებოდით, მოაწერა მან ხელი. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ის პოლემიკა იქნება სხვა გამოსავალი არ ქონდა კაბატონს. ეს ვარაუდია, მხოლოდ ამის მტკიცებულება არ არსებობს. დამიჯერეთ, ვინც კაბატონ ნინოს კარგად იცნობს და მე მისი სტუდენტი ვიყავი და მე ვიცნობ საკმაოდ კარგად და ანუ განსაკუთრებით საბჭოს საქმიანობისას ბოლო, თქვათ, ერთი წლის განმავლობაში ასევე გავიცანი მის პიროვნება, ის არის საკმაოდ პირდაპირ უშიშარი ადამიანი. მის მიმართ თუ რაიმე ზეწოლა განხორციელდება ან არა სათანადოზე გავლენა, ის ამას ყოველთვის იტყვის. ამიტომ აი ამ გადაწყვეტილების დაკავშირება გადადგომის თანამდებობიდან გადადგომის გადაწყვეტილების დაკავშირება ერთი წლის წინ გაკეთებულ წვავე პოლემიკის შედეგად გაკეთებულ განცხადებასთან იმ პირობებში, როდესაც ეს პრობლემა ამოწურულია უკვე, მაშინვე ამოიწურა რამდენიმე დღეში და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია კიდე ერთი ფაქტი. იმის შემდგომ 2018 წლის იანვარში და თებერვალში საბჭომ ანალოგიური პროცედურები კიდევ ორჯერ განახორციელა მოსამართლეთა დანიშვნებს გულისხმობ. კი ბატონო. ეს პროცედურები უკვე სავსებით კონსტრუქციულ საქმიან გარემოში წარიმართა ქალბატონი ნინოს აქტიური ჩართულობით და დასრულდა კონსენსუსით ქალბატონი ნინოს მონაწილეობით კენჭის ხრებში. მით უფრო გაუგებარია მაშინ ამ ესე ვთქვათ მოწმენდილ ცაზე მეხის გავარდნასავით იყო ნინო გვენეტაძის გადადგომა თანამდებობიდან. მე ვთქვი კიდევაც რომ შეიძლება მართლაც ჯანმრთელობის მდგომარეობასთან მქონდეს საქმე, მაგრამ მის გადადგომას წინ უძღოდა კიდევ ერთი საკმაოდ ხმაურიანი გადაწყვეტილება უზენაესი სასამართლოში, როდესაც დეკანოს გიორგი მამალაძის სარჩელი არ მიიღო წარმოებაში. ანუ შეიძლება ის ერთი წლის წინანდელი მოვლენა იყო, როდესაც ის ძალადობაზე საუბრობდა, მაგრამ არის ესეთი მოსაზრებაც, რომ ეს იყო ბოლო წვეთი, როდესაც ნინო გვენეტაძე მიიღო ამაზე გადაწყვეტილება.
მე ხა კონკრეტულ საქმედან გამომდინარეზე გავლენებზე ვერ ვისაუბრებ, ელემენტარულად მე ვარ მოსამართლე, მეტი მტკიცებულება და დასაბუთება მჭირდება ხოლმე ქალბატონ ნაზის და სხვა არამოსამართლე წევრებს გაცილებით ფართო არეალი აქვთ ასეთი მსჯელობისთვის ყოველგვარი მტკიცებულების გარეშე, რაღაცა გარკვეული პოლიტიკური დღის წესრიგით ამგვარი დაუსაბუთებელი განცხადებების გავრცელების მე მჭირდება მეტი მტკიცებულება, აი რაღაც შეუთავსებლობა არის, ნახეთ. რისი ბატონ დიმიტრი? ზეწოლა მოსამართლეზე, საქმიანობაში, ჩარევა არის დანაშაულება. თქვენი მისამართით არის მთავარი პრეტენზია მე როგორც ვიცი არამოსამართლე წევრების მხრიდან, რომ მოსამართლეები ახდენდნენ ზეწოლას ციანის საქმეზეც მათ შორის ჩემს უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარეზე და როგორ მოგაწოდოთ მეტი მტკიცებულება, როდესაც თქვენი მისამართი, თქვენი გვარების სახელდება ამ საკითხზე. ამას ვამბობ ზუსტად. ჩვენგან განსხვავებით, ჩვენ მოსამართლეებისგან განსხვავებით, რომლებსაც სამოსამართლო ეთიკა გვზღუდავს. მათ ეს ეთიკის ნორმები არ ზღუდავთ. ანუ მათ შეუძლიათ გამოხატვის თავისუფლების ფარგლები მათთვის გაცილებით დიდია ვიდრე ჩვენთვის და ხშირ შემთხვევაში ეს გადადის ცილის წამებაში და ფაქტების აშკარად ამახინჯებაში. ციანის საქმეზე ხა ალოგიკური რა არის? აი ქალბატონ ნინოს გადადგომა განადგომის დაკავშირება ამ საქმესთან. თუნდაც აი უბრალოდ გონიურული ადამიანისთვისაც საკმარისი ამაზე რომ დაფიქრდეს ცივი გონებით. თუ რაიმე ამ საქმესთან დაკავშირებით იყო არასათანადო ზეგავლენა, მაშინ საქმის გადაწყვეტამდე უნდა გადამდგარიყო. ბატონ დიმიტრი. ანუ პოსტფაქტომ აი ცოტა აქ ხედა უკვე შეუთავსებლობას, ანუ ქალბატონ ნინოს გადაწყვეტილების დაკავშირებას იმ საქმესთან აი აქ ხედავ ჯერ მარტო ალოგიკურობას და ამიტომ ხა შესაბამისად მე უკვე შორს დეტალებში ვეღარ წავალ ელემენტარულად თავშივე ვგრძნობ შეუსაბამობას და მტკიცებულებებიც ამისი არ არსებობს. განიცდიდა თუ არა ქალბატონ ნინო გონეტაძე ზეწოლას და ვისგან განიცდიდა და ამ მოსაზრებას კიდევ უფრო მეტად ის ამყარებს რომ მოსამართლეთა ნაწილის მიმართ პრეტენზიები არა მარტო არამოსამართლე წევრებს აქვს იუსტიციის უმაღლესი საბჭოსი, არამედ არასამთავრობო სექტორსაც გაჩნია. თქვენ გახსოვთ ალბათ უცოტა ხნის წინ საერთაშორისო გამჭვირვალობის დასკვნა სადაც გავლენიანი მოსამართლეების კლანზე იყო საუბარი და თქვენც იყავით დასახელებული ამ მოსამართლეთა შორის და ამის მაგალითად და არგუმენტად იყო მოყვანილი კანონმდებლობა, რომლის მიხედვითაც იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მის მოსამართლე წევრებს განუსაზღვრელი უფლებამოსილებები ენიჭებათ მოსამართლეებთან დაკავშირებით. შესაბამისად თქვენ გავლენას ფლობთ. ამას კიდევ ემატება ისიც, რომ ჩვენ ძალიან, ესე ვთქვათ, მტკივნეული გამოცდილება გვაქვს სასამართლო ინსტიტუტთან დაკავშირებით 9 წლის განმავლობაში და თქვენი საბჭოს წევრების დიდი ნაწილი იმ 9 წლის განმავლობაშიც მოღვაწეობდა. კი ბატონო, მესმის, აბსოლუტურად ლოგიკური და ლეგიტიმური შეკითხვა არის, ცოტა აი თუ მაცდით სულ 1 წუთს მცირე ისტორიულ ექსკურსს გავაკეთებ. ძალიან შორს არ წავიდეთ. არა, ანუ ესე იგი, ყველა პოლიტიკური ხელისუფლების ცდუნება არის, რომ ეს ისტორიულად ადასტურებულია, რომ კონტროლი იქონიოს სასამართლო ხელისუფლებას. ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ აი ამ ცდუნებას წინა ხელისუფლებები ვერ გაექცნენ. ეს ხელისუფლება? ეს ხელისუფლება, ამ ხელისუფლებას უკავშირდება ისტორიული პროცესი, ჩემის აზრით. მან უარი თქვა პოლიტიკური ხელისუფლების ცვლილების კვალდაკვალ მოსამართლეთა კორპუსის ცვლილებაზე. ანუ მოლოდინი შეიძლება იყოს ეს გარკვეული საზოგადოების გარკვეული ნაწილისგანაც, თუმცა ხელისუფლებამ აირჩია ევროპული სტანდარტების გზა. ევროპული სტანდარტი არის მოსამართლეთა შეუცვლელობის პრინციპი. ანუ მოსამართლეებს უნდა მიეცათ შესაძლებლობა ამოწურონ თავიანთი უფლებამოსილების ვადა. დამოუკიდებელია სასამართლო ხელისუფლება პოლიტიკური ხელისუფლების ცვლილებისაგან. ესე იგი ისტორიული ექსკურსი რაში მდგომარეობს? ხელისუფლებამ, ახალმა ხელისუფლებამ უარი თქვა ძალადობრივ მეთოდებზე და მისცა შესაძლებლობა სასამართლო ხელისუფლებას თვითგანვითარების და თვითგამორკვევის. თქვენ თვითონვე თქვით, რომ ყველა ხელისუფლებას აქვს ცდუნება და სურვილი სასამართლო ხელისუფლებაზე ფლობდეს გავლენას და ეს ბერკეტი არ გაუშვეს ხელიდან. რატო ხელისუფლება საკუთარი თავით ითქვით უარს? ამასაც გეტყვით. ანუ აი საიდან მოდის ეს საუბრები რაღაც აბსტრაქტულ და გავლენიან ჯგუფზე. ესე იგი, როდესაც ხელისუფლება, შეიცვალა ხელისუფლება, რაღაც გარკვეული ნიშნები იმისი, რომ ვთქვათ, ინერციით გაგრძელებულიყო ეს ცვლილებები სასამართლო კორპუსშიც, ანუ შეინიშნებოდა. ამიტომ აი ამან განაპირობა ის, რომ მოსამართლეები ერთი იდეის გარშემო გავერთიანდით. ეს იყო სასამართლო კორპუსის დაცვა, მოსამართლეთა შეუცვლელობის პრინციპის დაცვა. და აი ამის მერე გარკვეული აი ესეთი გაერთიანება იდეის გარშემო და არა თქვათ რაღაცა პირადი ანგარებითი მიზნებიდან გამომდინარე. მხოლოდ იდეის გარშემო მოსამართლეები დავდექით ერთად ხელისუფლებას ვაჩვენეთ ჩვენი წარსულის
არც ხრცხვენია, არც გვეშინია. შესაბამისად, ხელისუფლებამაც გამომდინარე ევროპული სტანდარტების გაზიარებიდან და ასევე ჩვენი ჩვენ რეალურადაც ყველა დარწმუნებული იყო, ყველა დარწმუნდა, ვინც ობიექტურად მიუდგება მოსამართლეების საქმიანობას, ყველა მიხვდება იმას, რომ თქვათ, გასული წლებისგან განსხვავებით, კორუფცია სასამართლო სისტემაში არ იყო. ანუ თუმცა რიგ საკითხებზე რეალურად დიდი მოსამართლეების გადაწყვეტილებები დღესაც ძალიან მტკივნეულად და დრამატულად ახსოვს ქართულ საზოგადოებას დამეთანხმებით ალბათ. ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ, ბატონ დიმიტრი. პრეზიდენტმა ფართო კონსულტაციები და გამჭვირვალე პროცესი, ესე ვთქვათ, გამჭვირვალე პროცესის იდეა გამოთქვა მომავალი თავმჯდომარის კანდიდატურის შერჩევასთან დაკავშირებით. თქვენ თუ მიიღეთ მიწვევა და თუ ჩაერთვებით ამ კონსულტაციებში, არსებობს მეორე ვარიანტიც, რომ ახალი კონსტიტუციით უნდა შეერჩეს კანდიდატი, მაგრამ მაინც ვიდრე ძველი კონსტიტუცია ჯერ კიდევ ძალაშია. ჩვენ მე ყოველ შემთხვევაში და საბჭოს ფორმატში ამ საკითხზე ჩვენ არ გვიმსჯელია, თქვათ, არის თუ არა ეს მიწვევა პრეზიდენტისგან და ჩავერთვებით თუ არა. ჩემი აზრით ლოგიკურია საკმაოდ, იმიტომ საზოგადოების ნაწილია, ხა მოწონს ვიღაცას თუ არ მოწონს. მოსამართლეები არის სხვა ცალკე ხელისუფლება დემოკრატიული სახელმწიფოს პირობებში, რომელსაც ყველამ პატივი უნდა სცეს. ამიტომ მით უმეტეს, როდესაც საუბარია საქართველოს უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის კანდიდატურის შერჩევაზე, ალბათ ლოგიკური იქნება, რომ მოსამართლეები ამ პროცესში ჩაერთონ. მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ ერთ-ერთი არამოსამართლე წევრის ინიციატივასაც, რომ სასამართლოს თავმჯდომარეები მოსამართლეებმა უნდა აირჩიონ. მაშინ ესე იგი ორმაგი სტანდარტი გამოვა, ხო? ვის ეკუთვნოდა ეს ინიციატივა? კანადოლიძეს. თუ თქვათ პირველი ეგრეთ წოდა, ანუ პირველ მოსამართლეს უწოდებენ ხშირ შემთხვევაში, ხო? თუ პირველი მოსამართლის არჩევაში არ მიიღებენ მონაწილეობას მოსამართლეები, მაშინ რეგიონულ სასამართლოს თავმჯდომარეების ეს ხო ორმაგი სტანდარტია. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თუ პრეზიდენტი გამოიყენებს საკუთარ უფლებამოსილებას და ეს მისი უფლება აბსოლუტურად დღეს მოქმედი განმარტებით ვერავინ შეზღუდავს და დაიწყებს პროცედურას, ჩვენ მოხარული ვიქნებით, რომ აქ ჩავერთოთ. ლოგიკური იქნება. დიდი მადლობა. არ ვიცი. მე მოწევა ყოველ შემთხვევაში ჯერ არ ყოფილა. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. შეიძლება თუ გვაქვს კიდევ დრო. ძალიან მოკლედ. კიდევ ერთხელ ახსენა ქალბატონო ნაზიმ, ანუ ერთი პიროვნების ჩემთვის და ბევრი მოსამართლისთვის პატივსაცემი, მხოლოდ პატივსაცემი იქ ხშირად სახელდება და დემონიზება ხდება ამ პიროვნების. ხშირ რაღაც 1000 გვარი სისაძაგლებიც მოუგონეს ამ ადამიანს, იქ თურმე პროკურორობის დროს დუმილის უფლება გამოიყენა, არა და როდესაც მე პირადად დავინტერესდიანო და მოვიძიე და კონკრეტული საქმე არ არსებობს ამგვარი, სადაც ეს ბატონი მიხეილი გადიოდა, თქვა პროკურორის ფუნქციას ასრულებდა და ეს ზოგადადაც არ ხდება, რომ ოლქის პროკურორი პროცესებზე პირადად გადიოდეს. ანუ ეს ერთი ტყუილი, რაც მას აუგორეს თავის დროს. შემდგომ მეორე ტყუილი, რომელსაც უგორებენ ასევე რომ თითქოს იგი არის ამ გავლენიანი ჯგუფის ხელმძღვანელი. მე შევახსენებ საზოგადოებას, რომ ბატონ მიხეილი იყო ძველი, ანუ წინა ხელისუფლების დროს საბჭოს წევრი. დიახ. მას საკმაოდ ესე კვალიფიკაციას და გამოცდილებაც აქვს იმისთვის, რომ ახალ საბჭოს შემადგენლობაში შეცვლილიყო, თუმცა მე პირადად ვისურვებდი, მაგალითად. იმიტომ რომ ვიცნობ მას დიდი ხნის განმავლობაში, იგი არის ძალიან პატიოსანი, კვალიფიციური ადამიანი, კეთილსინდისიერი ადამიანი, თუმცა მან თვითონ არ მოისურვა საბჭოში შემოსვლა. ამიტომ ალოგიკურია ეხა, თუ ადამიანს სურს, რომ სასამართლო სისტემაში ამგვარი გავლენები ქონდეს და მართავდეს სისტემაში, მაშინ მან უნდა გამოიყენოს ეს შესაძლებლობა და შემოვიდეს საბჭოში. ამიტომ აი ძალიან ბევრი ურთიერთგამომრიცხავი ვარაუდები გამოითქმის საბჭოს ზოგიერთი არამხოლოდ. მე კონკრეტულ ამ მაგალითებზე ვერაფერს ვერ გეტყვით, ჩვენთვის თავარია რომ სასამართლომ დაიბრუნოს ნდობა და მოსახლეობის უმრავლესობას მის მიმართ კონდეს ნდობა, რომ მოსამართლე მართლა ჩინებანი რწმენის და კანონის ფარგლებში ჩვენ ამისთვის ანუ რო ვამბობდი, აი თუ შეიძლება კიდე. წარსულის მაგალითები გვაძლევს აი გარკვეულ სკეპტიციზმს, გვიძლიერებს. პოზიტიურ მოვლენებზე როდესაც საუბრობ. დიახ. ქალბატონ ნინოს მონაწილეობით მისი ინიციატივით ძალიან ბევრი დადებითი ღონისძიება განხორციელა ინფრასტრუქტურული პროექტებიდან დაწყებული, ასევე მის სახელს უკავშირდება გარკვეულწილად სასამართლო სტრატეგიის დამტკიცება და მისი შესრულების მონიტორინგიც, ელექტრონული სამართალწარმოების დანერგვა, ანუ ბევრი პოზიტიური შედეგი უკავშირდება ქალბატონ ნინოს საქმიანობას განსაკუთრებით ბოლო თვეების განმავლობაში. სწორედ ამიტომ ამბობთ, რომ ეს იყო მოულოდნელობა. ჩვენ შევძელით პრაქტიკულად ურთიერთობაში არანაირი პრობლემა აღარ ქონა, საბჭოს ხდომები ღიაა და კიდევ კარგი საზოგადოებას აქვს შესაძლებლობა, რომ მართლაც დახურული იყოს ეს ზოგიერთი არამოსამართლე წევრი, აი როგორ წარმოადგენდა სიტუაციას, ადვილი მისახვედრია. მადლობთ ბატონ დიმიტრი. ამიტომ აი ამ ფონზე იყო ჩვენთვის მოულოდნელობა ქალბატონ ნინოს გადადგომა, მას უსურვებთ გულწრფელად, მადლობას აი მე პირადად და საბჭოს წევრებს
მემკვიდრეობის განწყობაც ვიცი. მადლობას გადავუხდით გაწეული საქმიანობისთვის და უცვლელად უსურვებთ ჯანმრთელობას და წარმატებას. მადლობთ. დიმიტრი გრიტიშვილი იყო ჩვენი სტუმარი, ჩვენ განვაგრძობთ გამოშვებას. პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევის ბრალდებით დაკავებულია მუსა ხანგოშვილი. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 353 მუხლით მიმდინარეობს, რაც პოლიციისთვის ან ხელისუფლების სხვა წარმომადგენლის მიმართ წინააღმდეგობის გაწევას გულისხმობს. მუსა ხანგოშვილი, როგორც ცნობილია, რამას კადიროვთან არის დაახლოებული, მისი აყვანა გურჯაანში მოხდა. Black-Sea არენაზე პროექტ Voice-ს ქართული პრეზენტაციისთვის ემზადებიან. საქართველოში ამერიკული ჰიპ-ჰოპის ვარსკვლავი რეიდარ ელისი, რომელიც ჯგუფ ბასიანთან ერთად წარდგება. პროექტის ავტორი ამერიკაში მომუშავე ქართველი მუსიკოსი გიორგი მიქაძეა. უფრო ვრცლად შავი ზღვის მუსიკალური ღონისძიებების შესახებ მანანა გაბელია გვიამბობს. დღეს Black-Sea არენაზე უნიკალური ქართული პროექტის პრეზენტაცია შედგება. Voice, რომელიც უკვე იხილეს ამერიკისა და ჩინეთის დიდ სცენებზე, ქართველი მელომანების წინაშე წარსდგება. ერთ სცენაზე 10 მეტი არც ნაკლები ქართული ფოლკლორული ჯგუფი ბასიანი, ამერიკის ჰიპ-ჰოპ ვარსკვლავი რეიდარ ელისი და All-Star ბენდი იდგებიან და მათ აკომპანირებას, რა თქმა უნდა, თავად პროექტის ავტორი გიორგი მიქაძე გაუწევს. სპეციალურად Voice-ისთვის გაკეთდა ახალი სცენა Black-Sea არენაზე, დამონტაჟდა აპარატურა და ასევე გაიარეს გენერალური რეპეტიცია და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველაფერი მზად არის იმისთვის, რომ კონცერტმა იდეალურად ჩაიაროს. Voice ეს არის სხვადასხვა მუსიკალური მიმდინარეობის სინთეზით შექმნილი პროექტი, რომლის მიზანიც ქართული ფოლკლორის მსოფლიო პოპულარიზაცია. მინდოდა რომ ეს პროექტი, რომელიც უკვე დიდი წარმატებები ჰქონდა უკვე საზღვარგარეთ, ქართველებს მოესმინათ. რადგან მუსიკალურად ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან საინტერესო იმის გამო არა რომ ეს ყველაფერი მე ჩავრთე, იმის გამო რომ ეს მუსიკოსები, რომლებიც ამ პროექტში იღებენ მონაწილეობას, მათი გამომდინარე, მათი ნიჭიდან გამომდინარე, იქნება საერთო ესეთი ლამაზი მუსიკა. არაჩვეულებრივი პროექტი Voice-ა მოიცავს სხვადასხვა მუსიკალურ ჟანრს. ამიტომ ჩვენ ვიზუალიც არის ესეთი, რომ ვთქვათ, ფიუჟენი არის, შერეული არის. აქ არის სვანური კოშკებიც, არის გრაფიტიც, არის ნიუ-იორკული ხედებიც, არის სამეგრელოც. ასე რომ ვფიქრობ, რომ ეს არის უფრო არის ნაერთი, არის სხვადასხვა სტილით. ოღონდ მინდა გარწმუნოთ, რომ ეს არ არის ეკლექტური, ეს არის დახვეწილად ჩემი აზრით გაკეთებული. პროექტი Voice-ა გიორგი მიქაძესა და ანსამბლ ბასიანის მონაწილეობით საქართველოში პირველად ტარდება. პრაქტიკულად მისი პრეზენტაცია არის და არც მეტი არც ნაკლები ეგრევე Black-Sea არენაზე და ეს რა თქმა უნდა ჩვენთვისაც დიდი მოლოდინია და ძალიან ვემზადებით Imedi box-ს რომ ყველაფერი კარგად ჩაივლის. მსგავსი პროექტი საქართველოში მე მგონი პირველად ტარდება. ესეთი პროექტები, ინოვაციები ძალიან საინტერესოა. სხვადასხვა ჟანრის მუსიკის შერწყმას და რა ვიცი, ველოდები დიდი სიამოვნებით Imedi-ა ვისიამოვნებს ამ საღამოს. Voice-ს ქართული პრემიერა რამდენიმე წუთში დაიწყება Black-Sea არენაზე. ძალიან ბევრი მსმენელია შეკრებილი, ხოლო პროექტი ჩექინ ჯორჯიას ფარგლებში იმართება და მისი ავტორის გადაწყვეტილებით საქართველოს რესპუბლიკის 100 წლის იუბილეს ეძღვნება. ასეთი იყო დღისა და კვირის მთავარი თემები. მე შაბათამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.